ჩვენი შეხვედრები, რომელიც წლების განმავლობაში იყო ჯერ ჯავახიშვილის უნივერსიტეტში იქაურ დარბაში, შემდეგ მანამდე სხვაგან იყო კიდე, შემდეგ იყო მოზარდ მაყურებელთა თეატრში. Საკმაოდ დატვირთული იყო ინფორმაციულად, ესე ერქვა ამ შეხვედრებს ღვთისმეტყველების საფუძვლები. Ну, შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ ეს განახლდა ეს შეხვედრები, დაგვერქმი ესეთი სახელწოდება. იოანეს სახარებიდან, ეს მე-14 თავის მე-6 მუხლია. ეს სიტყვები შეზღერს, შეიძლება თქვენ წაიკითხეთ კიდევ ასე, გამოკრულიც იქნებოდა ალბათ, ციკლს ესე დავარქვით. მე ვარ ჭეშმარიტება. ეს მაცხოვარი ამბობს საკუთარ თავზე, მე ვარ ჭეშმარიტება. თვითონ ეს მიზეზი, რის გამოც ეს თქვათ, ეს სახელწოდება, ამ სახელწოდებაზე გავაკეთეთ არჩევანი, მრავალი შეიძლება იყოს ამის. თავარი მაინც რა არის, რომ საერთოდ ჭეშმარიტება, ანუ სიმართლე. ისეთი რამ არის, რაც ყველა ადამიანს ძალიან აინტერესებს და ყოველი ადამიანისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ სიმართლის განცდა, სიმართლის აღქმა, რო არ გქონდა, შენ საერთოდ ვერ ვიცხოვრებთ. ერთ ნაბიჯსაც ვერ გადავდგამთ. Ჩვენ როცა რაღაცას ვამბობთ, როცა რაღაცას ვაკეთებთ, ადამიანთან ურთიერთობას ვიწყებთ, ჩვენს პოზიციას ვიცავთ, სხვას ვამართლებთ, გვერდში დაუდგებით, ანუ გავამტყუნებთ, ცხოვრების გზას ვირჩევთ, ანუ ყოველდღიურ ცხოვრების ყოველდღიურ სიტუაციაში არჩევანს ვაკეთებთ, წარმართველი არის სწორედ სიმართლის განცდა. მე ვიცი, რომ სიმართლე არის ეს, ვაკეთებ ამას. ხანდახან არის ადამიანი შეგნებულად მიდის სიმართლის საწინააღმდეგოდ. ან სხვა გზა არა აქვს, ესე გონია მას. მაგრამ სამაგიეროდ ის, რომ ის იმის ხსოვნა, რომ მან უსამართლო თქვათ მიმართულება აირჩია, ეს მას შემდგომში გამოადგება. სინანულისათვის, საკუთარ თავში ჩაღმოებისათვის, დამდაბლებისათვის, როგორც რაღაც ქრისტიანულ სათნოებამდე მიიყვანს მას. ასე რომ სიმართლე არის ის, რაც ჩვენ ძალიან გვჭირდება, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ მისით ვცხოვრობ და მის გარეშე არცერთი წამი არ ვარსებობთ. ოღონდ ის არის, რომ სიმართლე ძალიან სუბიექტური კატეგორიაა ხშირად ჩვენ არსებაში, იმიტომ რომ ჩვენ ყოველას ჩვენი სიმართლე გვაქვს. დღეს მრავალი უარყოფს ობიექტური სიმართლის არსებობას. თანამედროვე ლიბერალურ საზოგადოებაში, რომელსაც სიტყვიდან გამომდინარე თავისუფლებას ნიშნავს, ხო? სიტყვიდან გამომდინარე და გარკვეული ღირებულებებიდან გამომდინარე, ვიტყვით, რომ ეს პროგრესული მოვლენაა. იმიტომ რომ სამყაროში რა ბოროტებას და უბედურებას ხდება, და მე ვიცი, რაღაც საშნელება მოხდა ამ სასწავლებელშიც რამდენიმე დღის წინ, ხო? ყველა მიცით ეს. აი, ეს უბედურება მსგავსი მაგალითები მოხდა, კახეთშიც მოხდა, თბილისში კიდე სხვაგან მოხდა, ანუ ბევრი ხდება ესეთი, რაღაც ალღა თითქოს ესეთი ძალიან ძლიერი, რომ აი, ანუ ეს არის ჩვენი საზოგადოების დაავადების ერთ-ერთი ნიშანი. ჩვენ ძალიან აგრესიულები ვართ, ძალიან ნერვოზულები ვართ, დეპრესიულები ვართ. Ну, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ და ეს ვლინდება ხანიკ. ეს ყველაფერი, ეს უბედურება არსებობს და არის ხოლმე ესეთი გამონათქვამი არსებობს, რომ ადამიანი ბოროტებას იმიტომ ჩადის, რომ მან არ იცის სიმართლე. ეს ძველი ბერძნული გამონათქვამი იყო ჯერ კიდე. პლატონიდან მოყოლებული იქ ძველი, რომ ადამიანმა რომ იცოდეს, სოკრატედან, ადამიანმა რომ იცოდეს რა არის სიმართლე და ჭეშმარიტება, ის არასოდეს ბოროტებას აღარ ჩაიდენდა. მაგრამ იმის მერე რაბა, რამდენი ათასწლეული გავიდა, რაც ეს სიტყვები ითქვა. და სამყარო ზაიმე ეთყობა იმისა, თქვათ, რომ სიმართლე გაიგო და რა ვერ გაიგო ესეთი, მეორეს ხრო, ხო? და თუ გაიგო, რატო არ იცვლება სამყარო უკეთესობისკენ? რატომ არის, რომ ცივილიზაციამ არ მოიტანა, ისაც უნდა მოეტანა თითქოს ცივილიზაციას? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მე-20 საუკუნის დასაწყისში ძალიან დიდი მოაზროვნეები და მეცნიერები. მე-20 საუკუნის, მე მახსენდება, თუ არ ვსვამ, ერთ-ერთი ლომონოსოვი იყო, ეს მართლა გენიოსი. ამბობდა, რომ ნუ ესე იგი, ეს მე-20 საუკუნე იქნება კაცობრიობის ოქროს ხანა. იმიტომ რომ ტექნიკური პროგრესი სახეზია, ქრისტიანული ღირებულებები, რომელიც ყოფაში ვლინდება, გიყვარდეს მოყვასი შენი როგორც საკუთარი თავი და რომელიც გიგზალავს მტრის სიძულვილსაც კი, ხო? აი, ეს ყველაფერი ქრისტიანული ღირებულებები მოედო მსოფლიოს.
იქ სადაც ქრისტიანული მსოფლმხედველობა არ არის თქვათ, ისინიც ბაძავენ უკვე თქვათ ქრისტიანულ ქვეყნებს აი ამ ღირებულებების ათვისებაში, თუ მსოფლმხედველობრივად არა, ყოველ შემთხვევაში ღირებულებების თვალსაზრისით ბაძავენ და ასე შემდეგ. Magram ras წარმოიდგენდა იგივე ლომონოსოვი, რომ მე 20 საუკუნე ექნებოდა ყველაზე სისხლიანი, ყველაზე სასტიკი, ყველაზე საშინელი საუკუნე კაცობრიობის ისტორიაში. Დღეს დაახლოებით იგივე მდგომარეობაა. 21 საუკუნეში შევდივარ და შეიძლება ზოგიერთს გქონდეს ეჭირო, აი ეხლა როგორც იქნა დადგება ეს პერიოდი, როცა თქვათ მსოფლიოში დამყარდება მშვიდობა და უსაფრთხოება. Და ყველაფერი კარგად იქნება. აგრე საქართველო 25 წელია თავისუფალი. ქართველები ნიჭიერი ხალხი ვართ. თითქოს ერთმანეთის სიყვარული შეგვიძლია, ეს ჩვენს პოტენციაში დევს. გვახსოვს ჩვენი მამები, ბაბუები, ბებიები, ისინი როგორ ცხოვრობდნენ, თქვა მეტაკლებად, როგორი ურთიერთობები ჰქონდათ. მაგრამ ჩვენ ხედავთ იმას, რაც ხდება სინამდვილეში. ერთია რა გგონია და მეორე რა ხდება. და ეს ყმადაღებული სიტყვები, რომ ჭეშმარიტება შევიცნოთ და ჭეშმარიტება ჩვენ უბრალოდ სიმართლეს რო გავიგებთ, ჩვენ აღარ შევცოდავთ. ეს არ მუშაობს. Da, tan, ai es virața ateistii satvis, ani se tie girebule pe bisconi adameni satvis, omni satvis, obiecturi ceșmarite barar se bob, simitor, tulisor, ramdeni adameni sar, imdeni ceșmarite ba, imdeni simartlia, damahinge buli kageba, tkoat, tavis palisa zugado bisa, damahinge buli kageba liberalismisa, rarise, ramdeni adameni sar, imdeni simartlia. Ჰაგაშენა მერტვა აგერა, ცოლი და ქმარი. ორივეს თავთავის სიმართლე აქვს და მე რომელიც მორევაზია და დასტრებაზია, ის ერთი კლავს მეორეს. შეიძლება ვთქვათ, რომ ის კაცო გადაერია, გაგიჟდა და გარანტიას არ არის, რომ საზოგადოებაში სადაც ყოველას თავის სიმართლე აქვს, რომელიმე მათგანი არ გაგიჟდება. მით უმეტეს დღეს როგორი დაძაბული სტრესული ფონია საზოგადოებაში და ვინც ვერ უძლებს ის რა, იმაზე ცუდია, ვინც ვერ გაუძლო. ზოგი ადულად ცივდება და ზოგი ასე ადულად არ ცივდება. ზოგი ესეთი ლაბელური ნერვული სისტემა აქვს. ვერ გაუძლო ამ სტრესებს და გადაირია. გადაირია და გააკეთა ის საშინელი. მე კი არ ვამართლებ. მაგრამ მე მინდა რომ მიზეზი ვიპოვოთ ამისი და კი ბატონო, აგერ გააკეთა უბედურება და თავის მოიკლა უბედურმა. ვიღაცა გააკეთებს და იჭერენ. მაგრამ რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ვიღაცას ხვალე ეს იგივე არ დაემართოს? არ გაგიჟდეს კიდე ვიღაცა და რაღაც უბედურება არ ჩაიდინოს. გაგვიგია ჩვენ ცივილურ ქვეყნებში რა ხდება, შევარდება ვიღაცა ბავშვი ავტომატით და სკოლაში დახოცავს. რა საშინელებები ხდება. კაცობრიო ადამიანები, ცალკეული პიროვნებები ვერ უძლებენ იმ სტრესულ, ზოგად სტრესულ ფონს, რომელიც არსებობს საზოგადოებაში. Tu civilizația s-a muac, s-a sikete, s-a sitbo, komforti, criteriume bise pase bise, tu cos magalia, amdeni adamiani suplebe bise damcoli, s-a zugadu e barse, bo germar, ratohte bai, ratomari, aseti stresuli poni, tel sam karoșida, rau bedure bakcise. Ahmo sa vleci rahte ba, hoc salke tema. Hoche ba, hoche da, rahte ba. Igive cristiane bise, bi damu kide bule barogoria. თანამედროვე 21 საუკუნეში არსებობს ქრისტიანი მოწამეები აღმოსავლეთში, ისე როგორც რომის იმპერიაში პირველი სამი საუკუნე. სიძულვილი ქრისტიანებისადმი. და შეიძლება საკუთარი ძმა და ოჯახის წევრი მოკლას იმის გამო, რომ ქრისტიანი. ასე რომ მე ვარ ჭეშმარიტება აი ამ ყველაფრის ფონზე. ერთგვარი პრეტენზიულიც შეიძლება ვინმეს მოეჩვენოს, იმიტომ რომ ჭეშმარიტება რაღაც ობიექტურად არსებული რეალობა, თან რაღაც ან მრავალი ჭეშმარიტებანი და უცებ ესეთი სიტყვა: მე ვარ ჭეშმარიტება. ჭეშმარიტება არის არა რა, აი ეს ფილოსოფიური კატეგორია არის ჭეშმარიტება. ეს მოძღვრება არის ჭეშმარიტება. და ასე შემდეგ. ეს პოლიტიკური დოქტრინა, ან სოციალური წყობა არის ჭეშმარიტება. ეს პრეტენზიები ყოველთვის იყო, ყოველთვის. მაგალითად, ფაშისტურ გერმანიაში ეგონათ მესამე რაიხის თავობის წარმომადგენლებს, რომ ეს მესამე რაიხის თეორია, თქვათ, მათი როგორც არის დაახლოებით ის სიტყვა, ნაცისტური თეორია იყო ჭეშმარიტება. და ნახეთ, რამდენი ადამიანი ეწირება. ისინი კი არა ვისაც კლავენ, ისინი მსხვერპლი არიან, ვინც თვითონ იღებს იარაღს და მიდის და კვდება. მილიონობით გერმანელი მოკვდა. Rato, ჭეშმარიტებისათვის რო გეკითხა. Საკუთარ თავს წირავდნენ ჭეშმარიტებას ბჭყალებში.
გვახსოვთ ათეისტური საბჭოთა კავშირი, კომუნიზმის იდეა. აბა ნახეთ კომუნისტური იდეა, კომუნიზმის იდეის მამათავართა ნაწერები, როგორ საუბრობენ კომუნიზმზე. 60-ხეზე საუბრობენ, კაცო. 60-ხეა პირდაპირ. სადაც ყოველას ყოლა ერთმანეთი უყვარს და ესეთი საზოგადოება რო უბედნიერესები არიან. რეალურად რა იყო და სადამდე მივიდა? Ato fikrobt ro dges tu vitqito ჭეშმარიტება არის ის დემოკრატიული და ლიბერალური ღირებულებები რომლების დღეს არის და ეს მიგვიყვანს იმ 60-მდე რატო გონია რომ ეს მიგვიყვანს იქამ შეიძლება ეს იმას ჯობია რაღაცნაირად ნაკლებ აგრესიულია მაგრამ შეიძლება აგრესია არ მოდიოდეს თლაზემოდან მაგრამ ის აგრესია არსებობდეს ხალხში Ასე რომ, აი ამის ფონზე, როდესაც გვესმის მაცხოვრის სიტყვები კიდევ ერთხელ მე ვარ ჭეშმარიტება, რაღაც ერთგვარი ვიღაცა შეიძლება კიდევ მეორე პრეტენზიულად მოეჩვენოს და არ მიიღოს, მაგრამ ეგება ვიღაცისთვის იმედი იყოს. 2000 წელია. ისმის ქრისტეს ხმა. ხალხო, გამოფხიზლდით. სად ეძებთ? აი სად ეძებთ? ჭეშმარიტ მე ვარ ჭეშმარიტება ქრისტე გეუნა. ჩვენ არ უსმენთ. ვაგრძელებთ ამ მოსმენის გარეშე ჩვენ ცხოვრებას. შედეგი? აი შედეგი ეს არის. მე დარწმუნებული ვარ, რომ იმ ადამიანმა, რომელიც თავის ცოლი მოკლა თავის ცოლთან ერთად, იმ სამართალ დამცავებთან ერთად, რომლებმაც არ დაიცვეს ეს ადამიანი აშკარა აგრესიისაგან და ასე შემდეგ, და იმ ყველა იმ ადამიანისაგან, რომლებმაც შეიძლება სავარაუდოდ იცოდნენ, რა საშიშრობელოდებოდა ამ ადამიანს, ყველამ შეიძლება იცოდა, ერთხელ მაინც გაგონილი ქონდა, ბოლო-ბოლო საქართველოში მცხოვრობთ და სახარება ყველას აქ სახში. ყველა შეიძლება გაგონილი ქონდა ეს სიტყვები მე ვარ ჭეშმარიტება. მაგრამ ყური ხო არ ათხოვეს? და ასე რომ თავის დროზე, როდესაც უფალს ყური არ ათხოვეს, როცა ის ამბობდა მე ვარ ჭეშმარიტება და უფალი მოკლეს. დღეს ჩვენ უფალი ვერ მოგვიხელთებია. ვერ მოგვიხელთებია, იმიტომ რომ ის ზეცაში ამაღლდა და დაждდა მარჯვენა ღვთისა და მამის. თორე თუმას მოვიხელთებთ ჩვენ ეხლას მოკლათ იმიტომ რომ ჩვენს გულში მას მუდამ ვკლავთ იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ ის გვეუბნება მე ვარ ჭეშმარიტება ჩვენ არ უსმენთ და ჩვენ ჩავდივართ ისეთ რამეს ვაკეთებთ ძალიან ხშირად რომელიც მას ჩვენს გულში კლავს ჩვენი გული ვახსენე და ძალიან საინტერესო მოკლე ისტორია არის ეს ეთყობა ეს ჩანაწერი არსებობს უკვე მრავალი ათეული წელია და ეთყობა ეს გასაბჭოების პერიოდში მოხდა გასაბჭოებიდან ცოტა ხანში. ჯერ ისე რელიგია ისე არ იდევნებოდა როგორც მერე დაიწყო სისხლიანი ტერორი ლენინმა და როცა მომბაგდა დაიწყო სისხლიანი ტერორი. იმიტომ რომ ეს იმდენად სოფხედელობრივი ბრძოლა არისო, ეს იყო აი რა ვიცი, პიტაპირ აი შეფყრობილობის მაჩვენებელი, პიტაპირ აი დემონური მდგომარეობა ამ ადამიანისა და მის გარშემო ყოფი ადამიანებისა, იმიტომ რომ რეალურად ეკლესია არაფერს არ უშავდა თავისთავად ხადია. პირიქით მეცაც გეტყვით, მეფე ტახტიდან გადააყენეს და შემდეგ ეს ფორმაციები ასე რომ შეიცვალა, ეკლესიას რეალურად არაფერი არ გაუკეთებია სამეფო ტახტის დასაცავად. ამას ადანაშაულებენ კიდევაც ეკლესიის იარაქებს ამაში, რომ მან არაფერი არ გააკეთა. აბსოლუტურად პასიური მდგომარეობა დაიჭირა თუ რა ხდებოდა პოლიტიკაში. ანუ მას რაიმე როლი არ შეუსრულებია, თქვათ ტახტის დაცვაში, ან თქვათ რომ შეწინააღმდეგებოდა იმ ორ რევოლუციას, რომელიც დამთავრდა ლენინის მოსვლით. ანუ მას მოდი ასე ვთქვათ, ბოლშევიკური რუსეთის წინაშე ეკლესიას დანაშაული არ ქონდა პოლიტიკური, თუ ესე შევაფასე. ამიტომ ეს იყო სუბტა დემონური შეპყრობილობა მათი მხრიდან, როცა ესე დაერიან და ხოცავდნენ, რა სადაც კი ხელი მიუწვდებოდათ. მაგრამ სანამ ეს მოხდებოდა, ჯერ კიდე რაღაც პატარა რამდენიმე წლიანი ესეთი პერიოდი იყო, სადაც ნაკლებად თავისუფლად მოქმედებდა ეკლესია და იყო ხოლმე დისპუტები. აი როგორც ახლა იმართება ხოლმე პერიოდულად, ახლაც ხდება იმართება შეხვედრები და დისპუტები ათეისტებთან. მაშინაც ხდებოდა ესე და ათეისტებთან დისპუტისათვის წავიდნენ ძალიან მაგრად მომზადებული ქრისტიანები, რომლებმაც ბიბლია ზეპირად იცოდნენ, შეიძლება ასე ითქვას. და მათთან ერთად აღმოჩნდა ერთი უკრაინელი ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად გაუნათლებელი, ერთი უბრალო გლეხი იყო, უციგნური, ბიბლიას წაკითხული შეიძლება არც ქონდა, ნუ კითხოთ არ იცოდა. მაგრამ ქრისტიანი იყო, კარგი ქრისტიანი, რომელსაც უყვარდა ღმერთი ასე.
ეს ითხოვს სასულას და წაიყვანეს ერთი პირობით ხმას თუ არ მოიღებდა. Რომ მიიყვანეს პირველივე კითხვა ათეისტების მხრიდან იყო ესეთი, რომ თქვენ ამბობთ რომ ღმერთი ყველგან არის? კი, აბა როგორ ეს ანიოვნებიან? Და მაშინ ეს ანიოვნებიან. Კი, მაგრამ მაშინ სად არის და რა ადგილი და მაშინ როგორ უკავია ადგილი სატანას? Და სატანას ადგილი ღმერთი ხო არ არის? Არ არის ისინი პასუხებენ. Აბა მაშინ როგორ არის ღმერთი ყველგან ყოფი და როგორ შეიძლება რომ იყოს ადგილი სადაც ღმერთი არ არის, თუ ღმერთი ყველგან ყოფია? Და სად არის? Რა ადგილია ეს? Რა ადგილია ეს? სადაც ღმერთი არ არის. Და ესენი გაჩუმდნენ. ხმას ვერ იღებენ, იმიტომ რომ ხამათ ახსენდებათ ბიბლია და ბიბლიაში ესეთი რამები ვერ იხსენებენ საწერი. Და როცა სრული ჩიხია და ეს ნებართვა სიტყვა, მათქმეინეთ რა სიტყვა რა, მათქმეინე და ხო კაი კაი თქვი, წყალწაღებული ხავს ეჭიდებოდა ესეთი რაღაც დაემართათ და ჭამუდგა ესე და ეუნება. ანუ კითხვა არის ესეთი, რომ თუ ღმერთი ყველგან ყოფია, სატანა აბა სად არის? Და ხო არის სატანა? არის, სად არის სატანა? და ჩუმად არიან. ხო და ეს ამოდგა და ეუნება ამ ათეისტებს. თქვენ გულში ღმერთი არის? Ара, ара, არის. Ხო და სატანა თქვენს გულში. ხო, აი ესე ძალიან მახლგონეურად დაუსვა წერტილი ამ გაუნათლებელმა გლეხმა ადამიანმა. ეხლა მე ვარ ჭეშმარიტება, ეს ნიშნავს რომ ჩვენ მთელი ეს ციკლი თქვა თუ გაგძელდა ეს ჩვენი შეხვედრები, უნდა მიუძღვნათ ქრისტეს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს მისაღებია თქვენთვის და ლოგიკურია თუ არა? Ხო, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ეს სიტყვები, ამ სიტყვებს ან არიღებ, რომ ბევარჭაში მარიტება და თავისუფალი ხარ ქრისტიანული ცხოვრებიდან და რელიგიიდან. მაგრამ თუ იღებ, თუ იღებ. Ну შეუძლებელია მე თქვა სიღრმისეულად არ ჩახვიდე და არ დაინტერესდე. კი, მაგრამ როგორ შეიძლება რომ ჭეშმარიტება იყოს ცოცხალი არსება? გესმით რა ზიალაპარაკი? ჭეშმარიტება არის ვინ? არა რა, არამედ ვინ არის ჭეშმარიტება? რადგან ის ცოცხალია. ეს ნიშნავს რომ თელ ქრისტიანობაში მნიშვნელოვანი არის არა ქრისტიანული მოძღვრება და ქრისტიანული ეთიკა, რომელიც პრინციპში თითქმის შეუძლებელია შეასრულო ადამიანური ბუნების საწინააღმდეგოა და იმიტომ. ხო გესმით რასაც ვამბობ? გიყვარდეს პერიშერი, ნუ კარგია სათქველად, აბა რეალურად მიუშვირე მარჯვენა ლოყა, რომელიც ჩვენთან განი გააკეთებს ჩემით დაწყებული, რომ ვიღაცამ გაგარტყოს და აა ბატონო, მეორე ლოყა. ძალიან ბევრ ამას ნახავთ, იქ ისეც, რომელიც ადამიანური, რომელიც წინააღმდეგ ადამიანური ბუნება ამხედრდება. ქრისტიანული ეთიკა უბრალოდ შეუძლებელია ადამიანისათვის შესასრულებლად, შეუძლებელია შეასრულოს და მაშინ გამოდის, რომ ეხლა რო იყოს ერთი მცნება, მაგალითად რაღაცა მოძღვრება იყოს, რომელშიც ერთ-ერთი მცნებაა, რომ უნდა იფრინო, ეხლა ნუ ვერ იფრენ და მაშინ ეს მოძღვრება გამოდის სისულელე უბრალოდ, ხო? უნდა ვერ იფრენ ნამდვილად. ხო, სწორი? ქრისტიანობა არის არა ქრისტიანული ეთიკა, არამედ ის, ვინც არის ცოცხალი ჭეშმარიტება. ამიტომ ქრისტიანობაში თვითონ ეს სიტყვა ქრისტიანობა არც ვარგა მაინდამაინც. მთავარი არის ქრისტე. ქრისტეა მთავარი და თუ ჩვენ წარმოვიდგენთ ესეთ თქვათ ადამიანს, რომელიც ქრისტიანული რელიგიის მიმდევარია, რომელიც თქვათ ქრისტიანული ეთიკის ნორმებით ცხოვრობს, ну დღეს ესე ქვია მას, ეკლესიურად ცხოვრობს. მაგრამ თუ მის ცხოვრებაში ვერ დავინახავთ რომ ეს ადამიანი ესწრაფის ცოცხალ პიროვნულ ურთიერთობას ცოცხალ ჭეშმარიტებასთან, რომელიც ცოცხალია, გესმით, ცოცხალია, მე ვარ ჭეშმარიტება. არ აქვს მასთან ერთობა, არ იცნობს მას. არამედ მის შესახებ საუბრობს მხოლოდ. ესეთი ადამიანი ქრისტიანად ვერ იწოდება. იმიტომ რომ ერთია როცა ადამიანი საუბრობს ღმერთის შესახებ და აი მაგალითად ადამიანი თქვა მე მწამს ღმერთი და კითხულობს კიდევაც ღვთისმეტყველებაშიც განსწავლულია და განათლებულია და მან ყველაფერი იცის ღმერთის შესახებ, მის ინტერესების სფეროა ესა. შეიძლება ადამიანზე ვამბობთ რომ მას აქვს თუ მხოლოდ ეს არის და სხვა არაფერი არ უნდა, მას აქვს რწმენა, როგორი რწმენაც აქვს ეშმაკებს.
მასმინდა წერილი გვასწავლის, რომ ესეთ რწმენა ზუსტად ესეთ რწმენა აქვთ ეშმაკებს. იმისათვის, რომ იყო ქრისტიანი და შენ რწმენა იყოს ნამდვილი, ქრისტიანული შენ უნდა იცოდე, ანუ იგივეა იცნობდე. მეთი რაღან ცოცხალია, იცოდე ღმერთი ნიშნავს იცნობდე, მაგალითად ადამიანი. მე ვიცი ეს ადამიანი. ეს ნიშნავს, რომ მე ვიცნობ ამ ადამიანს, ხო? ამიტომ ქრისტიანული მოძღვრების არსი, ქვაკუთხედი არის ქრისტე. მასთან ცდილობ ურთიერთობას და ცდილობ ის მას ის იცოდე. Ara მის შესახებ ინფორმაცია, არა მე თავად ის იცოდე და იცნობდე, მაშინ შენ ქრისტიანობის გზაზე გახარ. ესე ძალიან მნიშვნელოვანია გვახსოვდეს. Როდესაც საერთოდ რელიგიაზე როცა იწყება საუბარი და საკუთრივ ქრისტიანობაზე თავის სალაცხადი. Როდესაც ჩვენ საუბრობთ ღმერთზე, იმ წამსვე შემოდის რწმენის თემა, რწმენის თემა. Და კითხვა ჩდება: გვწამს თუ არ აგვწამს? ვირწმუნოთ თუ არ ვირწმუნოთ? ეს კითხვა რწმენასთან დაკავშირებით. ვირწმუნოთ თუ არ ვირწმუნოთ? გვწამს თუ არ აგვწამს? არ გეგონოთ, რომ ადამიანს რელიგიური ცხოვრების დასაწყისში აწუხებს. მრავალი თქვენთაგანი, რომლებიც თქვათ, ცხოვრობთ სარწმუნოებრივი ცხოვრებით, თუ გაიხსენებთ, ძალიან ხშირად ქონიათ სარწმუნოებრივი ეჭვები. როცა ადამიანს შემოდის კითხვა, კი მაგრამ რასაც მე აქამდე ვაკეთებდი სულიერი ცხოვრების თვალსაზრისით, ეს ყველაფერი ობიექტურ რეალობას ასახავს თუ ჩემი უბრალოდ სუბიექტური განცდები, ანუ მოჩვენებებია, მოდი ესე. ეს სარწმუნოებრივი ეჭვები ყოველთვის არის. Da, ce cultis polemicași șef de vart aia mazrtan, romelic, sai de angat și de bacionși. Ertiscul, cel bacion goaxul de cion scorde bacionși, dacă ați momentul ăsta, zaliam harata vart smenași, te mere am ispunze, uite, bodis periodul, o desat, ce nirt smena, rheuas ganițtis. Des, adamie și zaliam și nagar bzola sițuep, tkivil sa sițuep, se mitoro, tu ert hel mai ins gangistia, rar irt smena, patara sa zumit mai ins. Pentru că agar gemete bai, mi toro imas ro cargau, cargau sam caros gherz, scovre bai. Profesor, șen gherz cargau, șen i arse bis gherz cargau, am sam caros. I carge bai, am sam caros, mi toro iti ro. Tu ari, rtsmen a șen și, dar romeli tasa xau si obiectul ce așmari te bai, romeli tasa scuia tot scali xmerti, bai sus xoan era tari cu la peri. Da tu e sararis. Amitom, ჩვენ am temeps periodulat shevekhebit khome da ekhlas dghesats ai zalyam subukat shevekhebit ai am temas. Sartot sitqva rtsmena iseti ramari romelits ta rtsmenis ikit rats dgas. Es aris is tsneba da kategoria roblis garashets adamianuri arseba sartot ar arsebobs. Imitoro ჩვენ მაგალითად წამს რო ხვალინდელი დღე ჩვენთვის გათენდება. ჩვენ არ ვიცით გათენდება თუ არა, მაგრამ წამს რო გათენდება, ხო სწორია. ადამიანი რომელიც რაღაც საქმეს იწყებს, მას წამს რო საქმე გამოვა. ადამიანი რომელიც ქორწინდება, მას წამს რო ამ ადამიანთან ვისთანაც ქორწინდება ბედნიერი იქნება. ჩვენ მეცნიერი რომელიც რაღაც ცდებს აწარმოებს, მას წამს რო ეს ცდები კარგი შედეგით დაგვირგვინდება და ასე შემდეგ. ანუ ყველგან არსებობს წმენა. იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ერთი წამის მერე რა იქნება. Da, ჩვენ წამს ყველაფერი კარგად იქნება. Ეს არის მამოძრავებელი ძალა ადამიანური არსებისა. Თუ ადამიანი ვარ, წმენა დაკარგა, მასთან ერთად ყდება იმედი. Და იმედთან ერთად ადამიანის ბიოლოგიური სიცოცხლეც კი იფერფლება. Და მიუხედავად იმისა, რომ წმენა ადამიანური არსების თანდაყოლილია, ცხოველს ეს არ ჭირდება და არ აქვს. იმიტომ რომ ცხოველი დროში დეტერმინირებული არსებაა ბოლომდე. ამიტომ ცხოველი არიცის რომ პატარა ლეკვია, მერეს დასრული ძაღლია, მერე ბებერი ძაღლია, რომ სიკვდილი მოვა და ასე შემდეგ, რომ დაიბადა. არიცის, იმიტომ რომ დროშია დეტერმინირებული, არის ის რაც არის. ადამიანიერი არსება, რომელიც საკუთარ თავს დროის იქიდან აკვირდება. ხო, გაგიგიათ ადამიანის გული არ ბერდებაო. ხო, გამოგიცდიათ, აი თქვენ ცხოვრება შეგიძლია შეხედოთ, როგორ მიმდინარეობს ეს ცხოვრება დროში. თითქოს გარედან უყურებ. Da, ამიტომ ჩვენთვის წინა წინ გახედვა, მომავალში გახედვა და მომავალი დაინტერესება არის ძალიან ბუნებრივი.
Da, ce mi-i zgareșe, ar șeguile, ce rovit sau de trom, ce ro aruco, dar sunt nebulirom, hvalind el de cargă, ikne, ba, ce tu zalem zime, ikne, ba, da, vei rabit. Și mi-i toro ce ven, s-a putar tau și uatare cu maradisopas. Esari mize zi amisa. Roce și ari is, rad stroși de ter, sam caroși, da, dro, nișnaus, materialul sam caros, sam caros, ar se bobis forma, dro, si uce da masa, mițitez, da. Droiș determinere bis droși determinere bolilor țara care este înșasă samcaroși țara care determinere boli. Anu ce înșiari răgaz? Atunci ce învart samcaroși determinere boli răgazit? Magram ce înșiari răgaz? Omelis determinere boli. Anu mizește de gobrib jăcuși. Am samcaroș mizește de gobrib jăcuși. Ce care uli arări? Da, iki da năcuri de bisa cotar tău. Da, iis radgan arse bops iis răgaz. Omelis ai am droiș dinare bazda samcaroș mizește de gobrib ჯაჭვს გაურბის და გაქცეულია, იმას ჭირდება, იმას ჭირდება, რწმენაცა და იმედი. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ აი რწმენის გარეშე არ ვარსებობთ, უნდა ითქვას, რომ თანამედროვე საზოგადოებაში ძალიან ცუდ რეაქციას იწვევს რწმენის ხსენება, ძალიან ხშირად და აი ეს რეაქცია სამ თეზისამდე დაიყვანება, მე ამ თეზებს წაგიკითხავთ ახლა. Ეს მრავალი თქვენთაგანისათვის ეს ნაცნობი იქნება ეს განწყობა. Შეიძლება სამწუხაროდ ჩვენიდან წამოსული, ჩვენ შიგნიდან წამოსულიც და შეიძლება გარედან მოსულიც, რომელსაც ჩვენ ხან ვეთანხმები და ხან არ ვეთანხმები. Აი პირველი მაგალითად. Რელიგიას ესეთი თეზისი გაგვიგია ჩვენ რომელიც ესე ჟღერს, რელიგიას შეცდომაში შევყავართ. Ის ანტიმეცნიერულია და ბნელ ადამიანებს შობს. Ეს არის მითი. Ჩვენ ეხლა ამის გაშლას არ დავიწყებთ, მაგრამ მე მინდა ეს თეზისები ჩვენ დავიმახსოვროთ, რომ ეს არსებობს, ჩვენ ამას არ გაურბივართ. Მორწმუნე ადამიანი არ შეიძლება გაექცეს არანაირ გამოწვევას, იმიტომ რომ თუ გაექეცი გამოწვევას, როგორ წარმოგიდგენიათ, შენ ცოცხალ ღმერთთან ერთობა გაქვს. Და ვიღაცა გეუბნება, რომ შენ შენი რასაც ამბობ არ არის ჭეშმარიტება და შენთან სიბნელია. Როცა მე სახარება პირდაპირ მეუბნება, როცა ღმერთია იქ სინათლეა. Თუ ეს სიტყვები ჩემთვის ეთიკური მოძღვრება კი არ არის, უბრალოდ არამედ ეს რეალობის განცდა. Მე წაგან გითხარი. Ერთია როცა ქრისტიანობას იღებ როგორც ეთიკურ მოძღვრებას და ხრჩები მარტო ამ მოძღვრებასთან და რეალურად ის ვერაფერს ვერ მოგცემს. Და მეორე შეიძლება ცოტა უკეთესი ადამიანი გახდე, მაგრამ ესეთი უკეთესი ადამიანი გახდები სხვა ეთიკურ მოძღვრებას და სხვა როცა შენ ცოცხალ ღმერთთან ერთად არ ამოძღრებაში, რომელიც არა მარტო იმ ცნებას გაძლევს, რომ მტერი გიყვარდეს, არამედ იმის ძალას და ენერგიასაც გაძლევს, რომ ეს შეასრულო და ამის შესრულებით შენ მას, ანუ ქრისტეს ემსგავსებ. Და როგორ შეიძლება შენ მასთან კონდეს ერთობა და შეგეშინდეს აი ამ ესეთი ლოზუნგივით გამოტანილი თეზისის, რომ რელიგია შეცდომაში შევყავართ, ის ანტიმეცნიერულია, ის ბნელ ადამიანებს შობს და ეს ახალი კი არ არის. Როცა მოვიდა სწორედ ის ავაც სახსანებელი პერიოდი ლენინისა, რომელიც მანამდე ითქმებოდა უკვე მარქსიდან და იქიდან მოყოლებული, რელიგია არის ოპიუმი ხალხებისათვის. Ანუ აბნელებს ადამიანებს. Აი იმ სისხლიანი ტერორის ერთ-ერთი ლოზუნგი იყო სწორედ ეს. Და დღეს ეს ლოზუნგი ცოცხალია. Ისინი ხო აღარ არიან ცოცხლები? Ისინი ხო თითქოს ისტორიას ჩაბარდა. Ის პირსისხლიანი ტერორისტული ერთობა ადამიანებისა, რომლებიც ასე ხოცავდნენ ყველაფერს და ყველაფერს, რაც კი მათ გზაზე გადაეღობებოდა, მათ შორის ქრისტიანებს. Და მათი ლოზუნგი იყო სწორედ ეს და ეს ლოზუნგი ცოცხალი დარჩა. Კითხვა ჩდება, რატო? Და თუ ადამიანს აი ყველელების ჯგუფი და თუ მათ და მე ერთდაიგივე ლოზუნგი გვაქვს, თუ მათ და მე ერთდაიგივე ხედვა გვაქვს ცხოვრებისადმი, სამყაროსადმი. მე შეიძლება მკვლელი არ ვარ, მაგრამ თუ ხედვა ერთნაირია სამყაროსი, ჩემი და იმათი, მაშინ არსობრივი განსხვავება თუ არის ნეტა ჩემსა და მათ შორის? არსობრივი, ფორმით განსხვავება არის. მეორე თეზისი. რელიგია კი ეხლა ეს რა თქმა უნდა მე არ გავშალე პირველი თეზისი, რაც შეეხება ანტიმეცნიერულს, ნუ სასაცილოა, იმიტომ რომ მეცნიერათა მთელი და ძველი, როგორ ძველი, ისე ახალი, ისე ნობელის პრემიის ლაურეატები, თანამედროვე ფიზიკოსები, მთელი კასკადი მეცნიერებისა, დიდი მეცნიერებისა, რომლებიც ღრმად მორწმუნენი იყვნენ. Და საერთოდ მეცნიერებისა და რელიგიის დაპირისპირება, ნუ იცით როგორი სასაცილოა, უბრალოდ ეს არის აი
logicurat შეუთავსებელი და ლოგიკურად anu იმდენად ანტინომიური პროფესორად ანტინომია არ არის აქ. Ან ანტინომია ურთიერთ გამომრიცხავია. ანტინომია წარმოჩენილია, მაგრამ სინამდვილეში მათ არანაირი კავშირი არ აქვს, მოკლედ ასე შეიძლება ითქვას. რაღაცა კუთხით. Ამას მეორე პერიოდულად შეიძლება შევეხო და ვნახო. Რაც შეეხება ბნელ ადამიანებს, თუ ჩვენ გადავხედავთ თანამედროვე ევროპულ ცივილიზაციას, რომელიც ასე მოგწონს ჩვენ დღეს, ხო? Da, ce un xamag la vam bătut, ce un tui se, atât eu maglese gire buleba. Vere nașaut, vera pers, ik gire buls, rom mas armo mauloba, ar condes cristianul religios. Xamag la vam bătut, vera pers vere nașaut, ik gire buls, acolo ik nașaut vera agat sudsas, rogot, colas asta gata după, chiar sudis da cargit. Imediat ro, ce un cu at rotsa bătut, sa se europul gire buleba, bătut cargis gam. Imediat ვერაფერს ვერ ნახავთ კარგს იქ, რომელსაც არ ქონდეს ფესვები ქრისტიანულ რელიგიაში. ვერაფერს ვერ ნახავთ. Და სწორედ ევროპაში წარმოიშვა ეს ღირებულებები და არა თქვათ აღმოსავლეთში, სადაც დღესაც ქრისტიანებს თავებს აჭრიან. გესმით? აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და თუ ესეთი ბნელები იყვნენ ქრისტიანები, როგორ მოხდა რომ ამ ბნელებმა ესეთი რამ საოცარი გააკეთეს და საოცარი გარემო შექმნეს, რომელსაც ახლა ისევ ჩვენ ვამახინჯებთ ხათაშვილის ეს სხვა თემა. მეორე თეზისი, რელიგია განსაკუთრებულად კი მართლმადიდებლობა ადამიანის თავისუფლებას ამუხრუჭებს, ხოლო დემოკრატიის განვითარებას აფერხებს. ეს რა ვქნე ხა, რა დავარქვი ხა, მაგრამ მე მოვედი და ვთქვი, რომ აი ძალიან ვულგარულად ხო, მაწონი არის შავი, ან მაგალითად ეხლა ჩვენ მიმყოფებით კოსმოსურ ხომალდში, ან გემში და ეს აი ეს უაპელაციოდ რაღაც სისულელები ვაბრახუნო. ზუსტად ეგ არის. ეს არის სისულელების ბრახუნი აი ეს პირდაპირ. იმიტომ რომ ადამიანები რომლებიც ამას ამბობენ რომ მართლმადიდებლობა თავისუფლებას ამოხრუჭებს და დემოკრატიის განვითარებას აფერხებს. ესე იგი ქრისტიანული რელიგია რომელიც დაიწყო 2000 წლის წინ კი არა, ფაქტურად ეს დაიწყო, საერთოდ ქრისტიანებს ესეთი პრეტენზია გვაქვს, ზოგისთვის მისაღებია, ზოგისთვის არა. ჩვენი რელიგია დაიწყო მაშინ, როცა ღმერთმა შექმნა ადამი. ადამი როცა შექმნა, აი იქ დაიწყო ქრისტიანული რელიგია. იმიტომ რომ ადამს 60-დან როცა გამოიდევნა, ეუბნება, რომ დედაკაცისაგან ნაშობი გაუჭეჭყავს გველს თავს. ეს დედაკაცი, რომელიც გველს თავს გაუჭეჭყავს, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელია. Ანუ ქრისტიანობა დაიწყო იქ. გახსოვთ ანდრეი რუბლოვის ცნობილი ხალწერის წმინდანის ყოლა წმინდა სამების ხატი. მამა ღმერთი, ძე ღმერთი და სული წმინდა ღმერთი სამი ანგელოზის სახით არის გამოსახული და ძე ღმერთი შუაშია. Სამი ერთნაირი ზუსტად, იმიტომ რომ ყოლა წმინდა სამებას ერთი ბუნება აქვს, მაგრამ ესე სამი ანგელოზის სახით არის გამოსახული და დევს სასმისი. მაგიდა სასმისი დევს, რომელსაც შუაში მყოფი ძე ღმერთი აკურთხებს. ეს ის სასმისია, რომელიც მან შესვა. ანუ ეს არის მისი ადამიანად მოსვლა, ტანჯვა, ჯვარცმა და სიკვდილი. ანუ როცა ღმერთი სამყაროს ქმნის, იქ უკვე ძე ღმერთის მიერ ამ ჯვრის და ტვირთის აღება გათვალისწინებულია. ქრისტიანობა იქიდან იწყება. იმიტომ რომ იესო ქრისტე არის მარადიული ღმერთი, როგორც იოანე მოციქული ამბობს. ამიტომ ანტიდემოკრატიულობა მეფის ინსტიტუტი, რომელიც მოიაზრება დემოკრატიულობის, თქვათ, ანტაგონისტად, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ მეფე დესპოტური მართველობაა, ხო? მეფობის ინსტიტუტი დესპოტური მართველობა. ღმერთი არის წინააღმდეგი სამეფო მართველობისა, ბიბლიაში ვკითხულობ ჩვენ ამას. მაგრამ ხალხის თხოვნას დაყაბულდება, რაღან ხალხის სულიერება იკლებს და ითხოვენ ხილულ მართველს, იმიტომ რომ ვერ გუობენ ღმერთის მართველობას. კარგი, წარმართი ხალხებივით, მაშინ უფლებას აძლევს ღმერთი, რომ გამეფდეს იქ მეფე. თორე სანამ მეფე მოვიდოდა, იყო დემოკრატიული მართველობა ისრაელში. ამიტომ ქრისტიანობას ვერაფერთვარ დავაბრალებთ, რომ დემოკრატიის განვითარებას აფერხებს. ვითუბად ეს თვითონ ეკლესიის მართველობა მართლმადიდებლობაში ძალიან დემოკრატიულია. თქვათ განსხვავებით კათოლიკური ეკლესიისა, სადაც იქ დესპოტური მართველობა ერთ ეპისკოპოსს ემორჩილება
მთელი კათოლიკური სამყარო. Ყველა ეპისკოპოსი ემორჩილება ერთ ეპისკოპოსს. Ყველა აბსოლუტურად. Და მისი სიტყვა უფრო მნიშვნელოვანია, როცა ის ექს კათედრიდან გადაგებს, ვიდრე სიტყვა წმინდა წერილის. Ის არის აბსოლუტური ავტორიტეტი. Გესმით? Და მართლმადიდებლობაში ეს არ არის. მართლმადიდებლობაში ესეთი რამე არ არსებობს საერთოდ. Რაც შეეხება მართლმადიდებლობა ადამიანის თავისუფლებას ამოხრუჭებს. Მე არ მეგულება არც ერთი მსოფლმხედველობა სამყაროში, რომელიც უფრო მეტ თავისუფლების ხარისხს აძლევდეს ადამიანს, ვიდრე ეს არის ქრისტიანობა. ამაზეც ალბათ რა ვიცი, მე ეხლა შემიძლია გითხრათ ეს, თუმცა შემიძლია თავის ადგილას გითხრათ ეს. ყოველ შემთხვევაში ეს ესე მიიღეთ ამ ეტაპზე და სხვა დროს ამას დავაზუსტებ. Რომ ქრისტიანობა არის ის სოფხედელობა, რომელიც ისეთ ხარისხს ანიჭებს თავისუფლებისას ადამიანს, რომელსაც არც ერთი არათუ რელიგიური არანერი სოფხედელობა არ ანიჭებს. ეს შეგვიძლია დავიმახსოვროთ და მე ამის მაგალითებს მოვიყვანთ, როცა საჭირო იქნება წმინდა წერილიდანაც და ისედაც. იმიტომ ეს თეზისები ჩავათავოთ და მესამე რელიგიური ცნობიერება ეწინააღმდეგება სამოქალაქოს. Არანაირად. Როდესაც ქრისტიანობა პირდაპირ გვეუბნება, რომ ხელისუფლებისადმი ლოიალური დამოკიდებულება ეს ერთ-ერთი ჩვენი აუცილებელი არსებობის, ჩვენი არსებობის, ეკლესიის არსებობის აუცილებელი პრინციპია. ქრისტიანობა ქრისტიანობისათვის უცხოა რევოლუციური განწყობები. ამიტომ სამოქალაქო საზოგადოებას ქრისტიანობა ვერანაირად ვერ შეეწინააღმდეგება. Როგორც მოძღვრება და დოქტრინა და ახლა ვიღაცა სასულიერო პირი თუ რაღაცა სიტყვის ან რაღაც ქმედებას ეს ცალკე თემა. ეგრე ადამიანმა შეიძლება თქვათ საკუთარი ოჯახის წინააღმდეგ მახვილი აღმართოს. აგე ქმარმა ცოლი მოკლა ნახ. ეს ხო არის, მაგრამ თავად ქრისტიანობა როგორც მოძღვრება ის არ ეწინააღმდეგება სამოქალაქო საზოგადოებას და მის განვითარებას, იმიტომ რომ მას არ პირდაპირ ეგრძალება, დაპირისპირება სამოქალაქო ხელისუფლებასთან. Და თუ ხელისუფლება არის დემოკრატიული, თქვა სიტყვაზე. ქრისტიანობა ამას მორჩილად ეგუება. თუ სამეფოა ეს ხელისუფლება, ამასაც მორჩილად ეგუება. ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ იმიტომ რომ მონები არიან თუ რა არის? არა, მონები არ არიან. ქრისტიანები ამბობენ, რომ თუ საზოგადოება თუ ხელისუფლება თქვა და სამოქალაქო საზოგადოება ან ის კანონების, ის სოციალური წყობა არ ვარგა. ქრისტიანები ხედავენ, რომ ეს არ ვარგა. მაგრამ ის ცვლილება უნდა მოხდეს არა რევოლუციურად, არამედ შინაგანი განწმენდით და ის ამბობენ ესე, ჩვენ გამოვსწორდეთ, შევიცვალოთ და საზოგადოება შეიცვლება. თუ საზოგადოება ავათარი, თუ საზოგადოებაში არის მუხტი, ესე იგი ასეთი აგრესიული, დეპრესიული და ასე შემდეგ, თუ ეს მასიურად არის, როგორ იქნება მაშინ კანონები ნორმალური და ხელისუფლება ნორმალური? ყველანი ერთნაირები არა ვარ. გასვით როგორ არის? და ჩვენ თუ გავხდებით უკეთესები, ესე იგი სახელმწიფოს უკეთესი გვექნება. ქრისტიანები ესე უყურებენ, ამიტომ აქტიურად ისინი არასოდეს არ ეწინააღმდეგებიან. მოწოდეთ კითხვები ან დასვით კითხვები. შეიძლება, როგორ არის? ქრისტიანობა ძლიერ ადამიანს თავისუფლებს. Да. თქვა რა? თქვენი პირადი აზრი მაინტერესებს, რა არის როგორია თავისუფლება? როგორია თავისუფლება თუ ქრისტიანული თავისუფლება? კარგით, მე რაღამ თქვათ ეს თემა წამოიწია, მაშინ იმ თეზისას გავამდიდრებ. საერთოდ თავისუფლება ქრისტე განმარტავს თავისუფლებას, ძალიან საინტერესოა, ამას თავის დროზე ჩვენ რა თქმა უნდა შევეხებით და ძალიან საინტერესო იქნება. ჩვენ დღეს ეს თემაც მოტანილი მქონა, მაგრამ მე ვფიქრე არ გადაგყალოთ ამ მონოლოგით. Უბრალოდ ჯერ თვითონ სიტყვის ეტიმოლოგია გაჩვენებს. როცა ადამიანი არის საკუთარი თავის ბატონი. უფალი ბატონს ნიშნავს. თავის ქართული სიტყვა კარგად გვიჩვენებს. საკუთარი თავის ბატონი როცა არის. ანუ ჩვენში არის რაღაც ისეთი, რომელიც შეიძლება იყოს დამონებული. დამონებული. Და თავისუფალი ნიშნავს ამ მონობისაგან გათავისუფლებას. და როდესაც უფალი ქადაგებს ერთ-ერთი რასაც რაც მას მოაქვს, ეს არის თავისუფლების იდეა.
Ogon iseti, romelis samqaroshi chota uchveulat ari da archans. Da rotsats is iudevelebs esaubreba tavisuflebaze. Iudevelebi a eset rames euneba. Ceshmariteba sheitsanit. Shemdeg svadglas ambobs es ceshmariteba mevar. Magra mikevneba ceshmariteba sheitsanit da ceshmariteba tkve gagan tavisuflebt. Misesmenelebi aprotesteben. Da, თავისუფლება მზეციური კატეგორიიდან მიწიაში გადაყავთ და უნებიან როგორ ჩვენ აბრაამის შთამომავლები ვარ. Ჩვენ არავის არ დამბონები ვარ, ჩვენ ღმერთის შვილები ვარ და შენ გვეუბნები რომ ესე იგი გათავისუფლდით. Ჩვენ არავის მონები არ ყოფება და ნახეთ მაცხოვარი განმარტებას აძლევს. Რომელსაც რა თქმა უნდა ისინი არიღებენ. Აი დღესაც მაგალითად ძალიან ადვილია რომ ეს შევამოწმოთ და ადამიანს უთხრა შენ ხარ მონა და რა მონა კაცო წამოენთება და Mascul este copilul tău. Ani, sotvis mona. Da, tu sotvis dar tău vii sufte vii, ma dar ce bii mona. Adamen ne arici pe samas, dar arci ma tarmi. Magra Cristi amas chasu suas. Rasnici sau sotvis mona. Adamen ani, ertim tliani arseba. Uposor, ert tliani arseba tari, shekhni li bagram. Gmer sot datsi, da mascul este sotvis datsema. Cristi anu bagoasta uli suas, visi bune ba dazianda. Visi bune baro dazianda, is armarto, cuat suli da horcia, cuat sada sertmanet supiri spede, bahad da han suli da horcia el midregilebe. Armet, uprometis, adamianis suli da horcia, cutnis mispironebas. Anu adamianuri individi, cutnis adamianuri pironebas. Adamianuri pironebas moitsau adamianuri individi. Amitom azi v-am văzut home, ce mi tavio, ce mi helio, ce mi gulio, ce mi twinida, ce mi suli. Ce mi. Dar mi-am arătat upali ce am otulis. Progurna vihuardez gmerti. Ce am otulis? Teli ce oni gonebit, arsebit, zalit, sulit, gulit, anu. Hvela perira ce un guaps, imi tunag vihuardez gmerti. Mi-am arătat hvela peri ce un. Da, Cristianul Itavi suple bizarsit, gomare obsima și rom. Es hvela perira ce guac ce un. Progurz horcieli se sulieri. Pironebas da emorcilo. Sto pironebari cos mona. Aia midrekilebebis, arats midrekilebebis, ce înșele barsebobes. Ceretiro, gulierțit, hous, handahanda, goneba, soarames, geuneba, da, cuci geuneba, tadici, amir, adrose, hlegenia, da, suliki de sair, tot handahanda, alian demonul, gomare, obașia, da, haniseti azrebi, da, ganste, bimodisro, vrlot, nebismere, ticor, norma, sargov, da, arginda, esga, keto, da, tașili, hașina, gana, da, veri morci, veri morci, le pamas. Da, tavi supleba, nici nu se scola pe șenge murcileba. Ai, ce nu gagui, Cristianul lui Marhoa. Cristianul lui Marhoa, rodesat, Adamian, it's dilops, ca dat gas nabigi, ai mi martulebi, trasat sa cotari tavi, da murcileba, cu ea, iscam scola zi advilit, cucit, tu cuci sa jobe, mere, kida scola ragat sem sa jobe. Sa bolodjam și es, mere Cristianul va goasta ulis, da, ce practicul atuhedau, tu ești șeudzlebelihteba, sa cotari tavi, da murcileba, tu. Შენი პიროვნული არჩევანი როცა კეთდება საკუთარი ბუნების ნებელობასა და ღმერთის ნებას შორის თუ შენ პიროვნული არჩევანი არ გადაიხრება ღმერთის ნების სასარგებლოდ თუ ეს არ გააკეთე და ღვთის ენერგია თუ არ მოვიდეს შენს დასახმარებლად როგორ წესი შენ ბოლომდე რჩები დეტერმინირებული შენს ბუნებაში და თავისუფალი ვერასოდეს ვერ ახარ და ეს მერე უკვე ყოფით ცხოვრებაში ცვლინდება ეს ძალიან ზოგადად. Რაც შეეხება ქრისტიანობას, მე მაინც ესე იგი ამ ადგილას კიდე თავი როზეს გეტყვით. Აი ნახეთ, რომელი რელიგია გეგულება თქვენ? რელიგიური მოძღვრება, რომელი გეგულება თქვენ, სადაც ამდენი უბრალოდ მოდი ესე ვთქვა, რომელ რელიგიურ მიმდინარეობაში არის ყველაზე მეტი სექტა თუ კონფესია? ქრისტიანობაში. Să interesează, ho? Cuvântul meti. Am de nimic a tăsă obițari măgletes. Da, tu tot săhare băși n-ai cât să adgili. Upali eu neba își tutsna ure rames. Rames a tăsărat ho iudeveli, rames a tăsșoveli sischli stale vats exale. Varamet vreți să tăi ce veraita. Simitor își nicio Criste rom tânghmertia, cuarețian. Își nicio daven Adamians romelit. Moțgvorops, da, ascaulis, da, uceb, isvinț moțgvorops, da, ascaulis, e obneba, ce mi horci, da, sischli, unda, șeceamut. Da, tu când și da, ești ca la maradiul, si soțhli.
bunebrivia ro es gamaognebeli sitqvebia da mravali moçape tovebs moçape ara tu uçqo adamia da shoçuxebuli mociklulebi midian da es tsliv shemovikribet es khalkhi da moçapema daktoves moçapema ra unda qopiliqo bunebrivi reaktsia khristes somas khas usovta es amges პირველად არ ვამბობ ამას, ხშირად ვიმეორებ. ბუნებრივი რეაქცია რა უნდა ყოფილიყო? თქვენ ვერ გამიგეთ მე ისეთ ფამინდოდა. დაუძახეთ, აუხსნი. ან უკიდურეს შემთხვევაში ისინი ვინც ამას ეკითხებიან უახლოესი მოწაფეები, მათ შორის პეტრე და იქ 12, იმათთვის მაინც აეხსნა. უფალი ნახეთ რა საოცარ ამას ეუნება, თქვენც ხო არ წახვალთ. ნახეთ ღმერთი მოდის ადამიანად იმისათვის რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოიზიდოს, როცა ავმაღლ და ზეცად ყველას მოვიზიდავ, ვარცმაზე საუბრობს, ანუ მისი მიზანია, რომ ყველა ადამიანი მასთან მივიდეს და მარადიულად იცოცხლოს და იბედნიეროს, მისი სურვილია, მე მინდა, როდესაც მე ვარ თქვენც იქ იყოთ, მაგრამ ამავე დროს აი ამის რეალიზებას ნახეთ როგორ აკეთებს. მაქსიმალურ თავისუფლებას განიჭებს. რომ როდესაც ისეთ რამეს გეუნება, რასაც ადამიანური არსება კი არა, ვერაფერი ვერ დაიტევს. ის გაძლევს არჩევანის შესაძლებლობას. შენ თუ ეს არ გინდა და ვერ იგებ რა, ბუნებრივია რომ ვერ იგებ და თუ ამის გამო არ გინდა, შეგიძლია წახვით. ასე რომ ამ კუთხითაც ჩანს, რომ ქრისტიანობაში უბრალოდ მაცხოვრიდან გამომდინარე, თუ თქვა რომელიმე სასულიერო პირი დაამახინჯებს ქრისტიანულ მოძღვრებას და ქრისტეს მოძღვრებას, ეგ მისი ცოდვა იქნება, მაგრამ ქრისტიანობა რა გამომდინარეობს ქრისტეს მოძღვრებიდან, ქრისტე თავად აბსოლუტო თავისუფლებას ანიჭებს. თავისუფლება იმდენად ყველაზე ძვირფასი ადამიანში რაც არის. ეს არის თავისუფლება, იმიტომ რომ მხოლოდ თავისუფლებით ხდება ადამიანი, მხოლოდ თავისუფლებით შეუძლია ადამიანს აი გააკეთოს არჩევანი, ღმერთო შენ მიდიხარ, მხოლოდ თავისუფლად თავისუფლებიდან გამომდინარე შეუძლია ადამიანს უყვარდეს. და მხოლოდ დიდი თავისუფლების მქონე ადამიანი, რომელიც ხარისხიც ისეთია, რომ დედამიწაზეც ვერ ეტევა, ეს ადამიანში ეს ისედაც დევს. ცხოველისგან განსხვავებით ადამიანი სამყაროს გარდაქმნის, ადამიანი ვერ კარგმაყოფილდება გამოქვაბული და ტყავის ტანსაცმელით, არამედ მან მთელი სამყარო შეცვალა, ხო ხედავთ როგორ ყველაფერს ცვლის და ცვლის. ანუ ადამიანი დედამიწაზე ისედაც არ ეტევა, ოღონ თუ ამას გააზრებულად გააკეთებს, საითკენ წაიყვანოს ეს ყოველივე. და თუ მისი ხარისხი ძალიან აღმატებულია, მართლა მიწაზე ვერ ეტევა. მხოლოდ ესეთი ადამიანი ხდება ქრისტიანი. მე თავი დარითი დავიწყე, რომ თუ ჩვენ მხოლოდ მიწიერი პრობლემებით ვიწყებთ მოსვლას უფალთან, თავიდან შეიძლება ეს, მაგრამ ბოლოში აუცილებლად გავიგებთ მაცხოვრის სიტყვებს სახარებიდან და ჩვენი ცხოვრებიდანაც, რომ როდემდე ვიყო მე შენთან, როდემდე თავს ვიდებდე შენსას, ანუ იმ პრობლემებს, ის პრობლემები როდემდე უნდა მოგქონდეს ჩემთან, რომლითაც მე ვერ მიპოვი, მე რომ მიპოვო ამ სამყაროს იქით უნდა გაიხედ. იმიტომ რომ მიზეზი, აი ყველა მიზანი, უბრალოდ ყველა მოვლენის მიზანი არის ამ და ყველა ქმედების მიზანი არის ამ ქმედებისა და მოვლენის გარეთ. მე ვაჭედებ ლურსმანს კედელში. მიზანი ეს არ არის. მიზანი არის რომ მე იქ სურათი დავკიდო. მე თქვათ რაღაცას ოჯახში საქმიანო, მაგრამ მიზანი არის ის რომ მე სტუმრები უნდა მოვიდე. გესმით? მე რაღაცას ვწავლობ იმისათვის რომ მე ეს ამადამ სამსახურში მოვეწყო. ანუ ყველა ქმედების მიზანი მდგომარეობს ამ ქმედების გარეთ. და თუ ჩვენ ცხოვრებას შევხედავთ როგორც ერთ მთლიან ქმედებას, მაშინ ვიტყვით, რომ ამ მთელი ჩვენი მიწიერი ცხოვრების, როგორც ერთი მთლიანი ქმედების მიზანი მის გარეთ არის. და მე თუ ეს არ დავინახე და არ გავაკეთე ჩემი მოსვლა რელიგიურ ცხოვრებაში, ჩემი მიახლება რელიგიურ ცხოვრებასთან ამაო იქნება. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ადამიანი თავისუფალია თავის სარსით იმდენად, რომ ის არ შეიძლება მიწიერი შეიზღუდოს. თავად განსაჯეთ, აბა, აი წარმოიდგინეთ რა არის ჩვენი მიწიერი ცხოვრება. მე ესეთი ფაქტორად ეს რეალურად არავის არ გავუკეთებია, მე ყველა ხდება რა მდგომარეობაში წაღმოჩნდებით, მაგრამ ეს ვამბობ ხოლმე, გაიგვიძეთ, გადაწყვეტ, რომ ერთი კვირის განმავლობაში გააკეთო შენი ცხოვრების მიწიერი ცხოვრების ყოველწამიერი, ყოველწუთიერი დღიური. გავიღვიძე ცნობიერებაში გაჩნდა ეს აზრი, ჩაწერე. მე თვალები გავახილე, მე გავიზმორებოდი შე ამ სიტყვაზე, მე ლოგინდა წამოვდექი, მე კბილები გავიხეხე, მე წყალი დავლიე, მე ჩავიცვი, მე ვისაუზმე, მე და რაღაცა კი შეიძლება იყოს იქ, თქვათ, იქ შილს დავხედე და გულისითფოთი ამეხო, ესენიც იქნება, რა თქმა უნდა, მაგრამ უდიდესი უმრავლესობა იქნება ისეთი რაღაცით სავსე და მე რომ
ერთკვირიან დღიურს რო გადახედავ ყოველ წამიერს და დაინახავ შიშველ ფიზიოლოგიას და თუ რამე არის არაფიზიოლოგიური ისიც მიწას უკავშირდება კარიერა მაგალითად და რაღაცა შენი პატების მოხვეჭა და ნუ რაღაც ესეთი მიწიერი ხო შეიძლება იქ იყოს კიდე ცოდვებიც და ასე შემდეგ და ვერ რო გაიაზრებ რომ ეს ერთი კვირა კი არა მთელი 100 წელი გაცოცხლოს ღმერთმა და 100 წელი სუ ეს იქნება და შეიძლება რომ გული გაგისკდეს და ნუ თუ ამისთვის დავიბადე იმიტომ რომ მე ხო მთელი სამყარო ვარ ჩემში ხო არის ის რაც არავისი არ არის არც ყოფილა არც იქნება იმიტომ რომ თითოეული ადამიანი აბსოლუტურად უნიკალურია და ეს უნიკალურობა ამაში უნდა გაითქვიფოს და ადამიანს უნდა ამის გაგათავისუფლება და აი როგორ გათავისუფდეს ეს უკვე სხვა თემაა და ქრისტიანობა ამას გვასწავლის ანუ კი არ მოიკლა თავი და ყელი კი არ გამოიჭრა იმიტომ რომ ზოგს გონია რომ ქრისტიანობა არის არსებობს ეს ფილოსოფიური კატეგორიები იდეალიზმი და მატერიალიზმი ხო ზოგი ფიქრობს რომ არის მატერიალიზმი თქო მარქსიზმი და ასე შემდეგ და არის იდეალიზმი და მათ შორის ქრისტიანობა ეს არ არის სწორი ქრისტიანობა არ არის იდეალიზმი. ქრისტიანობა არის შეიძლება ითქვას წმინდა მატერიალიზმი ან მატერიალ იდეალიზმი, ორივე ერთდროულად არის. და ამის დასტურად შეიძლება ასე ითქვას, რომ ამის დასტური ერთ-ერთი მთავარი დასტური ის არის, რომ ღმერთი ტრანსცენდენტული სამყაროს მიღმერი მოვიდა ჩვენთან. ჩვენთან მოვიდა და ადამიანური ხორცი მიიღო. და მეორე ამის დასტური ის არის, რომ ქრისტე აღსდგა ხორცში. ანუ ღმერთი და ხორცი გაერთიანდა. ეს ნიშნავს, რომ ქრისტიანობა დოქტრინალურად ვერ უარყოფს მატერიას. მისთვის მატერია წმინდა, ის როგორც სული წმინდა. გესმით, მატერია ჩვენთვის წმინდა, ამიტომ ეს ცხოვრებაც წმინდა, ეს სამყაროც წმინდა, ამომავალი მზე წმინდა. საკუთარი პატარა შვილი, რომელიც შეგეძინება, ესე წმინდა. ყველა გარდაცვლილი ადამიანის ხეული წმინდა ქრისტიანისათვის. იმიტომ რომ მატერია წმინდა, იმიტომ რომ მატერიას ღმერთი ჯერ ღმერთის ქმნილებაა და მე ღმერთი შეეხო. და თავის არათუ შეეხო თავის წიაღში მიიღო. მაგრამ ის რაც ჩვენ არ მოგწონს არის მატერია დაცლილი ღმერთისაგან. და აი თავისუფლება სწორედ აი ღმერთისაგან თავისუფლება არის გათავისუფლება იმ სულისაგან სადაც ღმერთი არის. არის წეგა რო თქვი რომ ხავისა თქვენ გულში არის ღმერთი და არა ხო და ეშმაკიც იქ არის აი ამის გაგათავისუფლე თუ გაქვთ კითხვა კიდე კი ბატონო ეს ახარებაში ვკითხულობთ რომ ორივე ავაზაკი გმობდა დიახ ეხლა როგორც რამდენიმე ნუ როგორც განავლეშეთ ეხლა ეს ეჭვები და ეგეწოდებული კონტრადიქციები ხო და პირისპირება ზახარებებში იწევს გარკვეულ ეჭვებს რომელიც შემდეგ ასაფეთქებლად იყენებს ქრისტიანი ხო ამ საშუალებებს და როგორც რამდენიმე განმარტებას წავაწყდი იყო ასეთი მოსაზრება შეიძლება ითქვას რომ მართალია სამი ავა ადამიანი აწვეს ჯვარს ქრისტესთან ერთად მაგრამ მოგვიანებით იმ დღეს კიდევ ორი ჯვარცმა იყო ან ხუთი ჯვარცმა იყო ჯამში და ანუ მათე სახარებაში არის აღწერილი იმ ასე ვთქვათ ქრისტეს ერთ ხარეს ორი ავაზადის სიტყვები რომლებიც გმობდნენ მაცხოვარს და თითქოს ამას უკავშირდება ის მომენტიც რომ ანუ როგორც აღწერილია სახარებაში ორი ავაზადის წვივები რო გადაუტეხეს შემდეგ მოვიდნენ მაცხოვართან ანუ ლოგიკურად სამი ჯვარცმა რო ყოფილიყო ჯერ ერთისთვის უნდა გადაეხეთ წვივები შემდეგ მეორესთვის და ანუ ესე უნდა მოსულიყვნენ ანუ მთელი რიგი გეომეტრიული ახსნები იყო იმაზე რომ ამ ისტორიულ რეალობას და უბრალოდ რო არ გამიგზავნა სიტყვა ახლა მაინტერესებს თქვენი მოსაზრება და შეესაბამება თუ არა ეს სიმართლე საერთოდ ეს ხარო მე სამწუხაროდ აი ეს სხვა ავაზაკების შესახებ ინფორმაცია მე არ წამიკითხავს მე დავინტერესდები და ამით და თორნიკე გამახსენე მე მამი რომ ალბათ თუ არის სადმე ეს მოვიძიოთ თუ იყვნენ იქ სხვა ავაზაკებიც რა შეეხება იმას რომ თქვათ მათემახარებელთან ამგვარად არის ცით რა შეასაქმე მე რაც წამიკითხავს განმარტებების და ჩემთვის ეს ცოტა ლოგიკურიც არის რომ თავიდან ორივე გმობდა გმობა რაში მდგომარეობდა და რატო გმობდნენ ახლა რასერჩობდნენ მაცხოვარს ესეც აქ ლოგიკა არის ის რომ ესე იგი გაიგეს რომ მიცვალებულებსაც კი აღადგენდათ და გაიგეს რომ რაღაც ესეთი ხდება ხო ყველა მიცოდა ეს ფაქტიურად გაგებული ჰქონდათ
და ამ დროს დაინახეს რომ მათ გვერდზეა. და მათ გვერდზე ალბათ შესაძლებელია იმედი მიეცათ რომ თუ ესეთი მაგარია და ზეღმერთია მართლაც თავის თავს ხო უშველის და ჩვენს გვიშველის თუ თავის თავს უშველი ჩვენს ხარ მიგვატოვებს და ოდესაც ხედავენ რომ მსგავს არაფერს არაკეთებს მაშინ უკვე ეთქობა ღიზიანდებიან და გმობას იწყებენ თავიდან ორივე მაგრამ მერე ოდესაც აქედან ერთ-ერთი ხედავს რომ ну ხედავს რა ну გესმით ეხა ჩვენთვის ადვილია ამ ისტორიის წაკითხვა და აღქმა რომ თქვა ამაცხოვარი ამბობს მიუტევენ ამაო რამე თუ არ ეციან რას აკეთებენ მაგრამ წარმოგიდგენიათ რეალურად საკუთარ თავზე რომ ესე იგი საშინელი წამებით ჯერ საშინლად გაწამეს აი მელ გიფსონს კარგათაა ხო გადმოცემული როგორ აწამეს ნატურალურად შეიძლება ასე ითქვას და მერე კლავენ არ გაკმარეს და მერე цинизмит гекцеве циникурат гекцевია циникурат იქ წყალიო და არა მაიცაო ეგებაო ელია მოვიდესო წინასწარმეტყველი და დაეხმაროს ანუ ფოკუსაცია ერთობიან გასმით ანუ არამარტო ხლავენ არამედ ციникурат ხლავენ ან ადამიანები რომლებიცაც სიკეთის მეტი არაფერი გაიკეთებია და ბუნებრივია რომ ეს მინიმუმ გაბრაზებას გამოიწონდა მაცხოვრისას და რისხვასაც ყველა ვერცეთი ადამიანი ამას ვერ გაუძლებდა და ამ დროს და ისე კაცმარო თქოს, ну, ეს ბუნებრივია, აბსოლუტურად ბუნებრივია, ჩვენ ეს ბუნებრივი რეაქცია გვაქვს, რომ ადამიანი რომელიც ასე გეკცევა, შენ თავდაცვის ინსტინქტიდან, თვითგადარჩენის ინსტინქტიდან ეს რეაქცია გვაქვს. ანუ შედავთ სულ სხვა რაღაცას, რომ თან აქ ხო ადამიანს სიყალბეც ეტყობა და სინამდვილეს და როგორი გულით ილოცებდა მაცხოვარი, ოცეციური მამისინაში, მამაო მიუტევე რამე თუ არიციან რას აკეთებენ. აი ეს მდგომარეობა მაცხოვრისა, მართლაც ღთაებრივი. აღმოჩნდა დანახული ამ ერთ-ერთი მარჯვნივ ჯვარცმული ავაზაკის მიერ და ამან შეზრა, იმიტომ რომ ყოველი ადამიანი რაც არ უნდა ცუდად იქცეოდეს, ის ხო უკვდავი სულის მატარებელია და ეთყობა აი მისმა სულმა დაინახა ღმერთი, ანუ სულ სხვანერი ხედვა, ხო, თვალ სხვანერი ხედვა. და ამის მერე თქვათ ამის მერე ის უკვე შეიცავს მაცხოვარს და რაც შეეხება წვიების შეიძლება იქიდან ერთი ჯარისკაცი მივიდა აქედან მეორე ჯარისკაცი მივიდა და მერე შუაში მივიდა ესე შეიძლება არ არის გამორიცხული ის რომ თვითონ ჯარისკაცები თვითონ ერთ-ერთი ლონგინოზი იყო რომელიც ბერეწმინდა ქრისტიანი ხდება შეიძლება თვითონ მორიდების მომენტიც იყო მას ჯარისკაცებს ზოგიერთებს ყველას არა მაგრამ აი მაგარი ლონგინოს არ უნდოდა ის რაც ხდებოდა არ უნდოდა და მაგრამ ის ბრძანებას ასრულებდა ამიტომ შეიძლება ის ფერსაც ითრევდა რომ იქ არ მისულიყო და მე საბოლოო ჯამში იქაც მივიდა. ხო, ხა ძნელია გესმით აბ გაცოს. ეხლა რაც შეეხება სახარების შეუწინააღმდეგობებს, ეს პატარა განსხვავებები რაც არსებობს წმინდა წერილში, ჯერსით ლოგიკურად თითქმის ყველაფერი აიხსნება. ყოველ შემთხვევაში სახარების სპეციალისტები მე არაბა, ხა სახარების სპეციალისტი სამწუხაროდ და ეხლა მაგ კითხვაზეც თქვა შეროთქვი, მე ინფორმაცია არ მქონდა და საინტერესოა თუ მოვიძიებთ. მაგრამ არც ერთი, თქვა და ესეთი პატარა განსხვავება არ არის არსობრივი ამის თქმამდე. არ არის, ანუ ქრისტიანულ მოძღვრებას არ ეხება. და საერთოდ ქრისტიანობის ძალა სწორედ არის არა ბუკვალურ სიზუსტეში წმინდა წერილის, არამედ კვალვიმეორებ ქრისტეში. აი მაგალითად პროტესტანტიზმს აქვს ეს პრობლემა, რომ ისინი თვლიან, რომ ჭეშმარიტების კრიტერიუმი არის წმინდა წერილი. და solo scriptum-ს, ესე იგი, მხოლოდ წმინდა წერილი მათი თევიზია. ეს თუმცა მან კრახი განიცადა, იმიტომ რომ თავად რავაძის დაიწყეს მისი განმარტება უკვე და თავისი ტრადიცია შექმნეს პროტესტანტებმა. მაგრამ ქრისტიანისათვის ეს ასე არასოდეს არ ყოფილა, იმიტომ რომ ქრისტიანული ეკლესია არსებობდა კარგა ხანს. შეიძლება ითქვას რამდენიმე წელიც და მეტიც. უბრალოდ აი წმინდა წერილის ეს კოდექსი საერთოდ მე-5 საუკუნეში დამტკიცდა. და მანამდე წერილები არსებობდა, მიმოწერა არსებობდა, ხო? თავიდან საერთოდ არ არსებობდა. პირველ წლებში მოციქულებისა არანერის წმინდა წერილი არ არსებობდა, მაგრამ ეკლესია იყო. და რა არის ეკლესია? ქრისტე ამაღლდა ზეცად, მოციქულებს დაუტოვა ევქარისტიის საიდუმლოება, სადაც მასთან ერთობის საშუალებას აძლევს და მის მაგივრად სული წმინდა ღმერთი გარდამოდის მოციქულებზე და ეკლესია ეს არის ქრისტეს მისტიური სხეული და სული წმინდა ღმერთის საუფლო. ამიტომ ქრისტიანი, რომელიც ეკლესიის წევრია, ის ქრისტეს სხეულის გაგრძელება და სული წმინდის ტაძარია. ეს ცალკე თემაა, რაც ეკლესიას ეხება.
Da, mi-am eclesia arăt, mi-am văzut santeli davante, mi-am văzut hatan vilot. Eclesia sus cuaramia, da, sal care sau brist temașele, băi, cosmul meu valci. Magra mai eclesia arăt saris. Ora de saris autoritatea ta, sfati da simtkice, ceșmarite bisa. Da, ce mi-a dat cerili, aris mi-a zis nahopi. Sa eclesio garda moțemis, anu, im sulic minda, romelic aris eclesia și mokmedebs, mașim hopi, adamiane bismir, da, chiar mociculele bismir, mociculta moțape bismir, adamiane bismir, cimindane batic, o debi, anda, mati sașuale bit. Ikuneba es codexi, mitoro, saharebe bit, acerilia, uamravi, acerile bi arsebops, uamravi. Da, când am folosit 27 țigni, când am urcat, eclesiismul, da, tavisi autoritatea, te-ai dat dastora. Mere, sasa ule privat, tam, kitstaru, es mahlat sesia, mitoro, piruali sami sau kune, carmu gidgenia, tro, romis imperia, ho carmu gidgenia. Este eclesia ideuneba, sadat, canonul ebsgambos semen, rogor, romi, cristianul bari, canon gareșe, claven, ai rogor, sadat, res, ahmo sau le cihteba, da, cristianul ebsgambos hoțave. Ogon upro masivurat, upro zliera, upro sașineli formebi. Da, este gabneuli arii sa episcoposul ei bim tels romis imperiaș. Da, sami sau cu nisme roța imperator ma Constantinem, sama sametcels, șentui ta Cristian ta devna ai mere ucoe. Mere da iți crezi nelina dacă au și rebe ertmanita. Da, uite ce uți nauri dacă ți-a acumulat Rom, im sa episcoposul ei bim, romul tata practicul, dar în America au și ertmanita narcondat. Gabneule biarian, moțicule ma dar se se, dar romis imperiis erti თავიდან მეორეში რა არანაირი კავშირი არ ქონა. მითუმეტე რა კომუნიკაციები მაშინ იყო, დევნა იყო საშნელი და არსებობს უამრავი კიდევ მეორე 60-მდე სახარება და 60 ქულო წერილები და უამრავი ამ სახელწოდებებით. იმიტომ რომ მაგალითად მათე სახარება რო წერია, ვინ იცის მათემ დაწერა თუ არა? არავინ იცის, იქ კი არ წერია, მათემ მე დავწერე. გესმით, არ წერია ეს არსა. გესმით, აი ესეთი რამე სახელწოდებები კი აწერია, რომ ვინ დაწერა, მაგრამ ეს თვითონ ნაწარმოებიდან არ ჩანს. Da, ასევე არსებობდა, ასევე სახელწოდება ეწერა, ამან დაწერა, იმან დაწერა და უამრავი. Და აღმოჩნდა საოცრება. Ესე იგი, რომ დაიწყეს ეკლესიამ ერთმანეთთან სხვადასხვა საეპისკოპოსოებმა კომუნიკაცია, აღმოჩნდა რომ ეს ციგნები არაა ყველას, ეს ციგნებია ყველას. Და არანაირი მაშინ ლინგვისტური ანალიზი არ ხდებოდა, ხო, მეცნიერება ესეთი არ იყო და ეს იყო მხოლოდ სულიწმინდის მიერ ნაკარნახები. Ასე რომ წმინდა წერილის სიდიადე მდგომარეობს იმაში, რომ ის ქრისტეს მოძღვრების არს არ ეწინააღმდეგება არანაირად და რაც ქრისტე მთქვა არსობრივად იმას გადმოგვცემს. ესეთ ნიუანსებში იქ შეიძლება იყოს პატარა განსხვავება, რომელიც არს არ ეხება. Კიდე ხო არა გაქვთ რამე? ბატონო? დიახ. დიახ, დიახ. Გასაგები. Მე ფილმს აიხლა ამ დარბაში ჯერა რომ ეკლესია ასწავლის რომ ქმრება დაჩაგრონ ცოლები, ვინმეს ამის ჯერა? ეს ერთი. ახლა მეორე. Მე ამას კეკლუცობის გამო ახლა არ ვეტყვი. Მაგრამ ღვთის წინაშე გეუბნებით მე
ჩემს სულიერშვილებთან, ჩემს მეგობრებთან, ჩემს ქრისტეს მიერ ძმებთან, სასულიერო პირებთან ხშირად მითქვავს ეს. ეხლა თქვენს წინაშე ვამბობ, სრული გულწრფელობით და ჯვარს ვისახავ იმის ნიშნად, რომ ღვთის წინაშე მართალი მინდა ვიყო და არ ვიცრო. თუ რაიმე ცუდი ხდება ჩვენ საზოგადოებაში, მათ შორის ის საშნელება, რაც მოხდა, ლომის წილი დანაშაულისა არის ჩვენს მხრებზე. Მე უგულისხმობ ეკლესიას. ლომის წილი. Მე შეიძლება ეს ვიღაცამ თქვათ, მოისმინოს რომელიმე სასულიერო პირმა ან მაღალმა იერარქმა და გამინაცხენდეს, მაგრამ ვერ ავქნა ამას ვეთქვი ყველას პირში, იმიტომ რომ მე ესენ წამს. მე დარწმუნებული ვარ, რომ 25 წელი, რაც ჩვენ თავისუფალი ვარ და არავინ გვიშლის, რომ ქრისტიანობა ვაჩვენოთ საზოგადოებას, როგორც ის არის სინამდვილეში და ქრისტე გაუცოცხლოთ ადამიანებს გულში, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გვექნა და გავაკეთებინა. ჩვენი საზოგადოება იქნებოდა გაცილებით უკეთესი. მე ძალიან კარგად მესმის, რომ ადამიანი თვითონ ირჩევს სიკეთე აკეთოს თუ ბოროტება, ღმერთთან იყოს თუ არ იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ადამიანებს თუ დავანახებდით, რა არის ჭეშმარიტი ქრისტიანობა, მაშინ ჩვენი საზოგადოება გაცილებით უკეთესი იქნებოდა, იმიტომ რომ მე ჩვენ საზოგადოებაზე გაცილებით კარგი შეხედულება მაქვს, ვიდრე ის სინამდვილეში დღეს არის. ამიტომ მე ამ პასუხისგებლობას სხვა სასულიერო პირებთან ერთად ვიზიარებ. ჩვენ არ გავაკეთეთ ის, რის შესაძლებლობასაც ჩვენ ის მადლი გვაძლევს, რომელსაც ასე უხვად გვაძლევს ყოველთვის უფალი ეკლესიაში, თუნდაც ყოველ წირვას. ეხლა რაც შეეხება წეღანას თქვი ქრისტიანულ მოძღვრებას. როდესაც საუბარია, რომ მამაკაცი არის თავი ცოლისა, აქ და სხვა მსგავსი ადგილები, აქ საუბარია უპირველეს ყოვლისა და მორჩილებაზეც არის საუბარი, რომ ცოლი ემორჩილებოდეს ქმარს. აქ საუბარია მამაკაცის პასუხისმგებლობაზე. მაგალითად, არის ესეთი ადგილიც, რომ დაემორჩილენით ურთიერთარს, ცოლს ქმარ და ქმარს მიმართავს. არის ესეთი ადგილი, რომ მამაკაცი, ესა დედაკაცი, ანუ ცოლი ქმრისათვის, და იქვე წერია ქმარი ცოლისათვის. არის ესეთი ადგილი, რომ ცოლო არ გეკუთვნის შენი ხორცი შენ, არამედ ქმარს. აქ იგულისხმება მთელი ამქვეყნიური ცხოვრება ქალის. მაგრამ იქვე წერია ქმარო არ გეკუთვნის შენი ხორცი შენ, არამედ ცოლს. და არცა მამაკაცი დედაკაცის გარეშე და არცა დედაკაცი მამაკაცის გარეშე. ანუ მე მის თქვა მინდა, რომ იქ სადაც არის და მეტიც, პავლე მოციქულის ეს სიტყვები ღვთისწინაშე არ არის არც მამაკაცება და არც დედაკაცება. ანუ უპირატესობა ამ გაგები. ანუ ქრისტიანობა გამორიცხავს ყოველგვარ უპირატესობას ქმარ ცოლსა და ქმარ შორის დესპოტური თვალსაზრისით, ანუ ერთმართველობის თვალსაზრისით. არამედ ქრისტიანობა წარმოაჩენს თითოეული ადამიანის, ქმრისა და ცოლის ვალდებულებას ოჯახში და პასუხისგებლობას ოჯახში. და როდესაც საუბარია ქმრის როგორც თავზე ცოლის და ამ გაგებით ერთგვარ უპირატესობას, ეს ცით რაზეა საუბარი? ეს საუბარია ოჯახის სულიერ ტრადიციაზე, როდესაც ამ სულიერ ტრადიციის წინაშე, ანუ ღმერთისაკენ სულ არასაც ქვია, პასუხის მგებელი არის კაცი. ეს დაახლოებით იგივეა, რომ ანუ ლაპარაკია ოჯახის სულიერ გადარჩენას. პასუხის მგებელი არის კაცი. თუ ოჯახი სულიერად არ გადარჩება, უდიდესი პასუხისგებლობა და უმეტესი დაეკისრება ქმარს და არა ცოლს. ცოლსაც, მაგრამ ქმარს უმეტეს. ეს დაახლოებით ისეთ რას გავს, ოჯახში რომ შემოვიდეს ვიღაცა მძარცველი, რომელსაც უნდა ოჯახის აწიოკება, ვინ უნდა იყოს პირველი ბრძოლაში? კაცი. ხო არ ეტყვის, რომ იცი რა ემანსიპაციაა და ეხლა ქალო აბა მიდი ეჩხუბერთი ამ ამერთიოთ. ო, აბა ვინ უნდა იომოს? ვინ? თუ არა კაცმა. ეს ომი აქ ბრძოლაზეა, ხო? არა ფიზიკურ ბრძოლაზე ამ შემთხვევაში, არამედ სულიერ ბრძოლაზე. ამაზეა საუბარი. და როცა თქვა ვიღაცას ეს დამახინჯებულად ესმის, კიდევ ვიმეორებ, ქრისტიანობის დამახინჯებას ძმებოდა დებო რა უნდა? ნები ადამიანებს ენას ძვალი არა, ყველაფერს ამახინჯებს. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, თუ ჩვენ ეს მოძღვრება არ მივაწოდეთ,
სწორად. ხო? ო, რა ქრისტიანობა, როგორ შეიძლება ქრისტიანობა ამცირებდეს ქალს, როგორც ასეთი, როდესაც ქრისტიანული მოძღვრება ამბობს, რომ ყველაზე აღმატებული არსება სამყაროში ღმერთის მერე ვინ არის? ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი. რატომ რაღაც კაცი არ არის ყველაზე აღმატებული არსება სამყაროში? ყველაზე აღმატებული არსება არის ქალი. გესმით, აი რა. იესო ქრისტე არ არის მხოლოდ ადამიანი, ეგ სხვა თემაა. ის პიროვნულად ის ღმერთია. ადამიანური ბუნება აქვს, მაგრამ პიროვნულად არის ძეღმერთი. მაგრამ აი სრული ადამიანი პიროვნულადაც და ბუნებითაც სრული აღმატებული არსება არის ქალი. ასე რომ თუ რამე დამახინჯებულს დაინახავთ ან გაიგებთ, ეს ქრისტეს არ უსწავლებია. ეს ჩვენ ადამიანებმა და პასუხისგებლობას მთლიანად ვიღებთ, იმიტომ კიდევ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. რომ ჩვენი ბრალია, ვერ ვასწავლებ. მე რომ გითხრათ, აი რა საოცარი სიყვარული და ძალა ამ სიყვარულის აღსრულებისა. რა საოცარი ბედნიერება, რეალური და სიხარული იღრება. ღვთისმსახურების დროს, როდესაც ჩვენ სწორად დგავართ ღვთის წინაშე, ეს რომ ხდებოდეს ესე, როგორც უნდა ხდებოდეს. საქართველოში კი 6 იქნებოდა მიწაზე, ყოველ შემთხვევაში პირველი საფეხური 6-ის. მაგრამ ჩვენ ეს არ გავაკეთეთ. ჩვენ ვცოდავ. მე გულისხმობ სასულიერო პირებს. კიდე რაღაც კითხვა იყო. დიახ და მე წავიკითხავ. აი თქვენ თქვი და მე წავიკითხავ ამას აქ რაც არის. ანუ თქვენი კითხვა მდგომარეობს რაში, რომ იქ სადაც იყო თვალი წილ და კბილი წილ და შემდეგ უფალი რო ამბობს, რომ მარჯვენა ლოყვა მიუშვირეო და პირიქით და ანუ მტრის სიყვარულს როცა გვასწავლის. თქვენ ხედავთ წინააღმდეგობას, ხო? მე შეიძლება ჩემი აზრი ვთქვა, ხო? მე ვხედავ არა წინააღმდეგობას, არამედ განვითარებას. განვითარებას ვხედავ. გესმით რა შეასაქმე? უფალმა ჩათვალა, რომ ის ასაც მაშინდელი საზოგადოება ვერ იტვირთავდა, ის შეიძლება იტვირთოს დღევანდელმა საზოგადოებამ. არის ერთი ნიუანსი, ეგ დაახლოებით მსგავსი, რაც ძველად თქმაშია, ეგ წესები. თუ დააკვირდებით, დაახლოებით მსგავსი წესები არსებობს საქართველოს მთიანეთში. სისხლის აღების წესი როქვია. გახსოვთ? ანუ სიკვდილი თუ ნაზღოს, ანუ ესე იგი, ეს არის სამოქალაქო სამართალი, რომელიც არსებობდა მაშინ იუდეაში, მსგავსი რაღაც არსებობდა სვანეთში, ხევსურეთში და ასე შემდეგ, რომელიც უზრუნველყოფდა არასულიერ საზოგადოებაში ადამიანის უსაფრთხოებას. როიცოდა ადამიანმა, რომ თუ იმას, ესე იგი, რაღაცას დაუშავებდა, ზუსტად იგივეს დაუშავებდნენ კანონის მიხედვით, მოსეს ჯულის მიხედვით. ხო, იქ ყოლელობაზეც არის, თუ ადამიანი მოკლავდა, ის თავის სისხლით ზღავდა. და თუ შემთხვევით შემოაკვდებოდა, ის გარბოდა სპეციალურ ქალაქში. სპეციალურ ქალაქები არსებობდა, სადაც შეიძლება 20 წელი იყოფილიყო. სანამ ეს შუღლი ჩაცხრებოდა. გესმით, იქ დაწრულებით არის აღწერილი რა შემთხვევაში როგორი პასუხისგებლობა დაეკიდებოდა. ანუ ეს არის სამოქალაქო სასამართლო. აი როგორ სიკვდილის დასჯა ხო არსებობს? ეს არის სამოქალაქო სასამართლო, იყო სამოქალაქო სამართალი, ოღონდ განცობილი აი ამ დემოკრატიულ საზოგადოებას, სადაც მეფეც არ ყავდათ იმ პერიოდში. მსგავსი რაღაც იყო
ესე იგი ჩვენ თიანეთში. ეხლა რა შეიძლება ის რომ მტერი გიყვარდეს და მარჯვენა ლოყა მიუშვირო, ეს იქ ვერ იმუშავებდა. ისე როგორც ის ვერ იმუშავებს დღეს აქ. ამიტომ ქრისტიანულ ქვეყნებში სიკვდილი დაჟე არსებობდა ხოლმე. Ну, бол საქართველოში ბოლო პერიოდში გააუქმდა. თამარმად გააუქმა თავის ძროზე საქართველოში, მაგრამ მე ისევ და ანუ რუსეთი რო გაქრისტიანდა სხვათა შორის. კნიაზი ვლადიმერი იყო, ხო, რომელიც დროსაც გაქრისტიანდა. თავიდან გააუქმა სიკვდილი დაშა. ქრისტიანული მოძღვრებიდან გამოვიდა. მე თვითონ ისინი მივიდნენ ეპისკოპოსები რუსეთში და თხოვეს აღედგინათ. იმიტომ რომ შენ კი გააუქმე, მაგრამ ეს საზოგადოება ქრისტიანული არ არის ჯერ. ამიტომ რო გაიგეს რომ აჰა, ესე იგი რომ მოუკლავთო სიკვდილით აღარ დაგვჟია, ნუ ყაჩაღობა გამრავდა, ხოცავდნენ, ესე იგი არაფერს აღარ ერიდებოდნენ, იმიტომ რომ აღარ დაგვჟია სიკვდილით. ანუ ტრის სიყვარული და მარჯვენა ლოყის მიშორა რასაც ქვია, ეს არის იმ საზოგადოებისათვის, რომელიც სულიერად ცხოვრობს, ანუ ქრისტიანებისათვის. და შენ თუ ხდები ქრისტიანი, გევალება რომ ესე იცხოვრო. მაგრამ სახელმწიფო რომელიც ვერ არის ქრისტიანული, ყოველთვის ესე ვერ მოიქცევა. წარმოგიდგენიათ, რომ ახლა წარმოგიდგენთ ჩვენი სახელმწიფო რომ ესე მოიქცეს, რომ აგერ იმანის მოკლა, იმანის გაძარცვა და აყაჩაღა და ხო, კარგი, აბა გვიპატიებია და გავა. ესე სად გამოვა? არ გამოვა ეს. იმიტომ ვერ დაიტევს საზოგადოება ამას. ანუ და კიდევ ერთი ნიუანსი. რატო მაშინ რატო შეიძლება დაიტიონ ქრისტიანებმა? ქრისტიანებმა შეიძლება დაიტიონ იმიტომ, რომ კიდევ ვიმეორებ, ქრისტიანობა გაძლევს არა ეთიკურ მოძღვრებას უბრალოდ, არამედ ეთიკურ მოძღვრებასთან ერთად ის გაძლევს ძალას აი ამ მოძღვრების შესასრულებლად. შენ ძალას გაძლევს. ოღონე ძალა აბსტრაქტულად კი არ გაძლევა, კონკრეტულად შენ ცხოვრობ გარკვეული ცხოვრების წესით. ქრისტეს მოწაფე ხდები შეიძლება ასე თქოს და მიმდევარი. გესმის და მადლი მოდის შენთან ისეთი და იმგვარად, რომელიც ასეთ ექსტრემალურ სიტუაციაში გაძლევს ამის უფლებას. და კიდევ ერთი. ბოროტებას რომ წინ არ აღუდგე, ნუ წინ აღუდგებით ბოროტს. პავლე მოციქულიც გვასწავლის ქრისტეს მიხედვით. წარმოგიდგენიათ, რომ სამყაროში არ იყოს არასოდეს არ ყოფილიყო ბოროტების წინააღმდგომა. დღესაც რო არ იყოს ეს კაცმა რო თქვას. წარმოგიდგენიათ, ბოროტება როგორ გამრავლდებოდა. ის რომ ბოროტებას წინ არ აღუდგე, ამას ჭირდება უფლება, მოგცეს ვიღაცა. იმიტომ რომ ბოროტებისადმი წინა არ აღდგომა, შეიძლება იყოს ბოროტების გამრავლების წყარო. ხო, ესე არ არის? ნუ ლოგიკური. უფლებას გაძლევს ღმერთი თავის მაგალითით. როცა ის კვდება ჯვარზე და მამაო მიუტევე რამე თუ არ იციან რასაკეთებ და მანამდე გაძლევს გასწავლის ამ მოძღვრებას. ოღონ იმ შემთხვევაში თუ შენ ქრისტიანულად ცხოვრობ და ქრისტიანული საზოგადოება. იმ შემთხვევაში ეს მუშაობს. სხვა შემთხვევაში არ მუშაობს და სახელმწიფო სამართალი ერევა. პავლე მოციქული ამასაც ამბობს. გეშინოდეს ხელისუფლების. წვილი არაბია მახვილი. იმიტომ ეს მახვილიაბია იმისათვის, რომ სიკეთის მოქმედი, ესე იგი, წააქეზოს და ბოროტის მოქმედი დასაჯოს და ეშინოდეს ბოროტის მოქმედს. ამიტომ გესმით, აი ეს ახანი არ აქ ანუ აქ არის არა წინააღმდეგობა, არამედ განვითარება ადამიანული კაცობრიობის სულიერი ცხოვრების. დღეს ედგვარ მოწონებას იმსახურებს პროტესტანტული რელიგია იმ კუთხით, რომ უფრო პრაგმატულია და კაპიტალიზმის გავრცელებას და აღორძინებას შეუწყო ხელი. ადამიანი ასეთი ტიპის ქვეყნებში უფრო ორგანიზებული, წარმატებული ჩანს. რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? აი მე ნეტა იმ მდგომარეობაში ვიყოთ, შემოკარგებო, რომ ჩვენი ღრმად მორწმუნე მართლმადებელი საზოგადოება ამბობდეს, რომ აი როგორ გვინდა ახლა ჩვენ კარგი ლამაზი ცხოვრება მოვაწყოთ, მაგრამ რა ვხნათ, ეს სულიერი ცხოვრება გვიშლის ხელს. მე არ შემილია ახლა ეს დავადასტურო, ანუ არ ყო, იმიტომ რომ მე ვერ ხედავ ჩვენ საზოგადოებას მართლმადიდებლურად, ვერ აღვიქვავ ჩვენ საზოგადოებას. იმიტომ რომ მე ვერ ხედავ, თუ კაპიტალიზმი მდგომარეობს იმაში, რომ აი როგორ თავიდან იყო, ხო, ველური კაპიტალიზმი, ადამიანი ადამიანისათვის მგელიაო და ეს არის უკიდურესად ინდივიდუალისტებისაგან შემდგარი საზოგადოება, სადაც მე და ჩემი გუდანაბადიო და შერაცგინა ისკენიო, მაშინ მე ეგეთი გამძღარი საზოგადოება მე არ მომწონს და არ მინდა. თუ ესე შევხედავ. ხოლო თუ შევხედავთ წესრიგის თვალსაზრისით, ერთმანეთის გატანის თვალსაზრისით, ერთმანეთის პატივისცემის თვალსაზრისით, ადამიანური უფლებების დაფასების პატივისცემის თვალსაზრისით და ასე შემდეგ, ხო?
მაშინ მართლმადიდებლობა არაფერში ვერ შეერარი, მით უმეტეს ჩვენ ხალხო, თქვენ რა თქვენი თავი მაპატეთ, ჩვენ დუბას ვიტყვით, მოდი ასე თქვა. ჩვენ რა ჩვენი თავი მართლმადიდებლები გქონია? მე ვერ აღვიქვამ ჩვენ საკუთარ თავს მართლმადიდებლებად. ჩვენ ვართ მართლმადიდებელი წინაპრების გენეტიკური ესე იგი მემკვიდრეები, გენეტიკური მემკვიდრეები, მაგრამ ქრისტიანობა გენეტიკით არ გადადის. ტრადიციის მატარებელი რაღაც ესეთ ეთნოგრაფიული კუთხით. არა ვართ მართლმადიდებლები. ჯერ გავხდეთ და მე თუ ხელი შეგუშლება ვნახოთ. ეჭვება ხელი შეგუშალოს. მართლმადიდებლური არ იყო თამარის ეპოქა, როცა ასე საოცარი პატრონყმობა კი არ იყო თამარის ზოს. პატრონყმობა იყო. სიკვდილი დასჯა არ იყო. პირველი პარლამენტი. ეხა ეკონომიურად როგორი ძლიერი იყო. ყველანაირად ეკონომიურად და ფიზიკურად და სულიერად და ყველანაირად. მართლმადიდებლობა არ იყო. მართლმადიდებლობა როგორ შეიძლება ხელს უშლიდეს? ეგება, მოდი მართლმადიდებლობას კი არ დავაბრალოთ. საკუთარ თავს დავაბრალოთ. საკუთარ თავს, აი რაღაცას დავაბრალოთ. წარმოგიდგენიათ რა საშინელება არის. ჯერათი იქ მეზობელს ვუაბრალებ. სხვას რო აბრალებ, ცოლს რო აბრალებ, ქმარს რო აბრალებ, მეგობარს აბრალებ, ბიზნეს პარტნიორს აბრალებ და ეხლა უცებ მიიხედ მოიხედე და დავაბრალოთ 2000 წლოვან სკოლას ქრისტეს ძიებისას. ამას დავაბრალოთ, რომ შენი ბრალია უფალო, რომ ესე იგი ჩვენ რაღაც ვერ ვართ კარგათო და ამ დროს ქუჩაში ჭამს ადამიანი მანქანაში და აი ამ რაღაც ნაგავს, ატყეპებს, ისე რომ ართვალსაც არ დაახამხამებს. სადარბაზოში ნაგავშია, რო გამოდის და გადიგამოდის. ვის უნდა დააბრალო? რა როგორ შეიძლება? ესე იგი ნარკომანობისა და შავი სამყაროს აპოლოგია იყო წლების განმავლობაში და მართლმადიდებლობის ბრალია ეს. სოფელში რომ ჩვენი კაცები უსაქმრობისაგან კვდებიან და სმაში იღუპებიან, მართლმადიდებლობის ბრალია ეს. საკუთარი ახალგაზრდა კაცი რომ საკუთარ დედას იგინება, რა მართლმადიდებლობის ბრალია ეს. მეგობარი რომ მეგობარს ისე ღალატობს, თვალს არ დაახამხამებს და უცხოეთში ქართველს მეორე ქართველის დანახვის რო ეშინია, მართლმადიდებლობის ბრალია ეს. ეგება აღიარავთ, რომ რაღაც ვერა ვართ კარგად ჩვენ და ის რას კარგები ვართ ქართველები ვართ, ეს ლოზუგი არ მუშაობს და რაღაც უნდა დავფიქრეთ რაღაცას. გესმით, აი მე ესე უყურებ რა ამას. შეიძლება თორა თავისუფლება გადაიზარდოს თვითნებობაში, თუ კი მაშინ სადამდე გადადის თავისუფლების ზღვარი. თვითნებობა ზუსტად არის ანტაგონისტური ფენომენი თავისუფლების. თავისუფლება არის იქ, სადაც ნების მოკვეთა ხდება. აი, ხანდახან ეს ერევათ ხოლმე, რომ როგორ თუ ნება მოიკვეთა, თავისუფლებას დავკარგა. ქრისტიანობა რო გავიგოთ, უნდა ტერმინებში გავერკვეთ. ნება არ არის თავისუფლების გამსაზღვრელი ერთადერთი კატეგორია. მეცაც გეტყვით, ნება ქრისტიანობაში ეს არის ჩვენი ბუნების, რომელიც არის ღმერთ დაცილებული, აქედან გამომდინარე არა ჯანსაღი მიდრეკილებები აქვს. ნება ეს არის ჩვენი ბუნების თვისება, რომელიც მიდრეკილია. ნება არის აქტიური ენერგია ადამიანური ბუნებისა, რომელიც სადღაც ცდილობს, რომ მიიდრიკოს. თავისუფლება ამასთან არაფერში არ არის. თავისუფლება ვლინდება ადამიანის პიროვნულ არჩევანში. გესმით რა შეასახა? და ხშირად ნება და პიროვნული არჩევანი, ანუ პიროვნული ნება, იგივე გნომური ნება, ესე ქვია ტერმინოლოგიურად, ერევათ ერთმანეთში და ამბობენ, რომ როგორ ჩემი ნება, რა შენი ნება? შენი ნება რო ესე იგი ხუთი შვილი ყავს და სხვა ცოლი მოგინდა. შენი ნებაა რო ესე იგი მიხვიდე და ის ადამიანი მოკლა. შენი ნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შენი ნებაა რო ეხა წამალი გაიკეთო. მასე სად არის? ეს შენი ნებაა, დიახაც, ოღონ ეს ის ნებაა, რომელიც შენი ბუნების აქტიური ნაწილია, რომელიც ან გაცხოველებს, ან გადემონებს. და თავისუფლება არის ადამიანის პიროვნული არჩევანის რეალიზება. და როდესაც უარს ეტყვი აი ამ უბედურებას და ღმერთს ეტყვი, როგორც მამაო ჩონოშია, იყავ ნება შენ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ მორწმუნე მიცის, რომ ღმერთს სურს ჩემი გადარჩენა. და მე სულ მეშლება, იმიტომ რომ სულ მიდრეკილი ვარ რაღაც საშნელებებისაკენ. დაუჯერო ერთხელ რა. აი დაახლოებით ეს ისეთ რას გავს. პატარა ბავშვი რო ყავს 5 წლის. ან ცოტა დიდიც. და მოინდომებს, რომ აი რამდენი შემთხვევა ყოფილა, ხო? უფრო დიდი ასაკისაც 10-15 წელი და მოიდომებს, რომ იქ მამას თქვა იარაღი აქვს შეიძლება.
და ესე იგი მოინდომებს იმით თამაშს. მე მინდა იტყვის და შეშენეუნებირო, არ შეიძლება. და რამდენი ტრაგედია მოხდა რამის გამო. არ შეიძლება ამით თამაში. მე რომ მინდა და ჭკვიანი ბავშვი იტყვის, რადგან мама ამბობს, რომ დამინჯერე, მოდი მის ნებას აღვასრულებ. და ამით ბავშვი გადაერჩენს სიცოცხლეს და უბედურებას არ მოახდენს. თორემ მას რო უნდა ეს არაფერს მომცემი არ არის მისთვის გარდა უბედურების. ასე რომ თვით ნებობა არის საკუთარი დაცემული ბუნების ჭკუაზე გავა. ეს დაახლოებით ითეთ რას გავს? ადამიანი გაუხედნავ ცხენზე როზის, ან ცხენზე როზის და ცხენის ჭკუაზე ივლის. იმიტომ რომ ხო გაგიგიათ, კარგი ხედარი და ცხენი თითქოს ერთი ორგანიზმი ხდება. და მაშინ ეს ერთი ორგანიზმი უკვე საოცარი ფენომენია და კარგი მხედარი მაშინ და როცა ის ცხენი და ის შეზრდილი. როგორც კარგი პილოტი, კარგი მანქანა, ხო? მანქანა შენი სხეულის გაგრძელება რო ხდება, მაშინ მას იდეალურად მართა. მაგრამ წარმოიდგინე, თორსა მართა ცხენი გმართავს შენ. დაახლოებით ეს მდგომარეობა, შენი პიროვნება არის მხედარი, შენი ბუნება არის ცხენი და როცა ცხენის ნებაზე დადიხარ, ნუ კარგად იქნება. თვით ნებობა არის ცხენის ნებაზე სიარული. თქვენ ისაუბრეთ თეზისზე, მესამე რომ დემოკრატიული განვითარება თანამედროვე ცივილიზაცია არ მოდის წინააღმდეგობაში მართლმადებულ სწავლებასთან. მაქვს კითხვა, თანამედროვე მედიცინა და ზოგადად ცივილიზაცია გვასწავლის, რომ კონტრაცეფცია, ჰომოსექსუალიზმი, აბორტი და ასე შემდეგ მრავალი არის ნორმალური მოვლენა, მაშინ როდესაც მართლმადებლობა მას უმძიმეს ცოდვად მიიჩნევს. არის თუ არა ეს წინააღმდეგობრივი დამოკიდებულება? იცით რა შეა საქმე. როდესაც საზოგადოების განვითარებაზე საუბრობდით და თუ ვისაუბრებთ საზოგადოების განვითარებაზე, უკვე ჩემ აზრს გეტყვით, ეხა ვიღაცა მიიღებს, ვიღაცა არ მიიღებს, მაგრამ მე ვერაფრით ვერ ვიტყვი, რომ ნუ მთელი ჩემი არსება ყვირის ამის წინააღმდეგ, რომ ჰომოსექსუალიზმი მაგალითად და აბორტი არის საზოგადოების განვითარების რაღაც აუცილებელი პირობა და პირიქით ეს თუ აბორტი არსებობს საზოგადოებაში და ჰომოსექსუალიზმი, ეს საზოგადოება უფრო ცივილიზებულია, ვერ ვიღებ ამას. ჯერ ერთი აბორტზე ხო საერთოდ ლაპარაკიც არ მინდა, იმიტომ რომ აბორტი არის მკვლელობა და პატარა და დაუცველი არსების მოკვდინება საკუთარი მშობლების მიერ. ну რანერეთ არის ეს საზოგადოება, ეგრე იყო საზოგადოებები, როდესაც იმისათვის რომ ბედნიერად ეცხოვრათ, მსხვერპლს, სპილენძის კერპებს, სადაც გავარვარებული იყო სპილენძის კერპი, პატარა ბავშვებს წირავდნენ მსხვერპლად. მაიასა და აცტეკების ცივილიზაცია, რომელსაც საოცარი მიღწევები ჰქონდათ, მარტო მათი კალენდარი რა დღის და საოცარი გამოთვლები და ასე შემდეგ და უზარმაზარი პირამიდები, თქვენ იცით როგორ არსებობდა ეს საზოგადოება, ეს იყო მუდმივი მსხვერპლშეწირვა ღვთაებისადმი, რომელსაც მზე ერქვა და ადამიანებს იჭერდნენ და ცოცხლად ფატრავდნენ. და რომ გეკითხათ რატომ ერო მოიყვანო ეხლა დაკითხვაზე, ბაცო, აბა როგორ, ჩვენ მაშინ ესეთი მაგარი საზოგადოება კი არ ვიქნებოდეთ. ანუ მიციერ სიდიადეს და სიძლიერეს წირავენ კონკრეტულ ადამიანებს, არა საკუთარ თავს, არამედ კონკრეტულ ადამიანებს. და ამ შემთხვევაში დღეს ჩვენს ფუფუნებას, ჩვენს პირად ნებელობით ცხოვრებას, მოდი ესე ვთქვათ, რომ აი უფრო მეტი კომფორტით ვიცხოვროთ და რაღაცა ძალიან ხშირად ეწირები, ან რომ კაცი მე ვაჟი მინა და არა გოგო მინა, ეს კიდე საშნელი кошмарია ცალკე. ანუ ჩემ პირად კომფორტს ვწირავ საკუთარ შვილს. ნუ ეს რანერად არის საზოგადოების განვითარება, მე ვერ ხვდები და. რაც შეეხება ჰომოსექსუალიზმს, ჰომოსექსუალიზმი თითოეული ადამიანისათვის, რომელსაც ეს მიდრეკილება აქვს, არის ტრაგედია. ის რომ თანამედროვე მედიცინა ამბობს, რომ ეს არ არის ავადმყოფობა. გესმით? იყო დრო, როცა ამბობდნენ არის ავადმყოფობა. მე ყოველას თქვი ხოლმე, რომ მე მეტაკლებად ესე გარბენით ეს გაგებული მაგ და წაკითხული მაგ, მაგრამ ვისაც უნდა ჩაუღმავდეს და ნახავს, რომ თუ როგორ მოხდა ერთხელაც, რომ ის რაც წლების განმავლობაში ითვლებოდა დანაშაულათას კი და ავადმყოფობად ყოველ შემთხვევაში, უცებ ერთხელაც აღარ არის ავადმყოფობა. აბა გადახედეთ და აღმოაჩენთ, რომ რამე ობიექტური არგუმენტირებული მიზეზი კი არ არსებობდა. ეს იყო რაღაც გარკვეული ჯგუფის ადამიანების ძალადობა, რომელთაც უკან რაღაც ძლიერი ზურგი ჰქონდა. და
ეს არის ტრაგედია, თითოეული კონკრეტული ადამიანის ტრაგედია, რომელსაც საზოგადოება განკურნებაზე ეუბნება უარს, იმიტომ რომ ეუბნება, რომ შენ ხარ ჯამთელი. რადგან შენ ხარ ჯამთელი, აღარ საჭიროებ განკურნებას. აი ეს დღეს ცდილობენ, რომ ნარკომანს მოაცილონ, ესე დეკრიმინალიზაცია მოხდეს ნარკომანის და ნარკოტიკის. ამაში რაღაც ღირებულება არის. მაგრამ წარმოგიდგენიათ, დადგეს დრო, როდესაც იტყვია, რომ ნარკომანობა ავადმყოფობა არ არის, არის ცხოვრების წესი. არათუ დეკრიმინალიზაცია მოხდება, არამედ ავადმყოფობაც აღარ იქნება. ამით ჩვენ გავწირავთ ყველა იმ ადამიანს, რომელიც მიდრეკილია ნარკოტიკისაკენ. გავწირავთ ყველა ადამიანს. იმიტომ რომ როგორც იმას არ შეუძლია, რომ ჰომოსექსუალიზმის გარეშე იცხოვროს, ამასაც არ შეუძლია ნარკოტიკის გარეშე იცხოვროს. და უთხრათ, რომ შენ ჯამთელი ხარ და რამდენი ადამიანი გაიღუპება პლუს ამის გამო. ასე რომ მე ვერაფერ ვერ ჩავთვლი, რომ ისაც ადამიანური ბუნების საწინააღმდეგოა და გადახრა ნორმიდან, ჩავთვალო, რომ თუ ის დავიწყებთ იმის აპოლოგიას, რომ ეს ნორმა, ეს არის საზოგადოების განვითარება. რაც შეეხება კონტრაცეფციას, ეკლესია არ არის კონტრაცეფციის საწინააღმდეგო. ეკლესია არის საწინააღმდეგი ისეთი კონტრაცეფციისა, რომელიც აბორტს იწვევს, ანუ ემბრიონების განადგურებას იწვევს. ისიც იმის გამო, რომ ის ემბრიონი ჩვენ თვლით, რომ ის არის უნიკალური არსება, რომელიც არც ყოფილა და არც არასოდეს განვითარდება. ყოველი ემბრიონი არის არსება, რომელიც აღარ განმეორდება. ეს ბეთჰოვენის ცნობილია ამბავი, ხო იცით თქვენ, რომ ბეთჰოვენი იყო მეხუთე თუ მეოთხე შვილი. მათ მშობლებს ყველა დანარჩენი ბავშვი ავადმყოფი ყავდათ, წინა ბავშვები, იმიტომ რომ ბეთჰოვენის მამა იყო ქრონიკული სიფილისიანი და დედა იყო ქრონიკული ტუბერკულიოზიანი ავადმყოფი. ბუნებრივია, რომ მათი შვილი ყველა იბადებოდა ავადმყოფი. ბუნებრივი. დღეს თანამედროვე პერიოდში რო ეცხოვრათ, აშკარად ყველა ბავშვი მოკლავდნენ, თუ არ განიკურნებოდნენ და ანუ ბავშვს არ გესმით როგორ. ბეთჰოვენსაც მოკლავდნენ. და დამერწმუნეთ, რომ ბეთჰოვენი რო არ გაჩენილიყო იქ და ბეთჰოვენი ბოლოს დაყრობდა კიდევაც, იცით რომ ის ბაინ ჯამთელი არ იყო, ხო, ასე გამოვიდა. და მეცხრე სიმფონია დაწერა ყრუმ ფაქტიურად. მაგრამ წარმოგიდგენიათ, ბეთჰოვენი რომ მოკლავდა, ბეთჰოვენი თქვენ გუნდეთ დაიბადებოდა კიდე? ну кое-что ж христианობაზე ასწავლისო, რომ მოდის ადამიანი, ეს არის აბსოლუტურად უნიკალური სამყარო, უნიკალური სამყარო. და აღარასოდეს აღარ განმეორდა. არის აზრი, რომ сахаре, ვაი. აზრი მას, რომ сахареба, რომელიც ახლა გვიდევს, ტაძარში არ არის ჭეშმარიტი. მეც მომიწია კამათი ამის შესახებ. ამტკიცებენ, რომ ის არის სასულიერო პირების მიერ დიდი ხნის მანძილზე ძალიან ბევრჯერ გადაწერილი შეცვლილი აზრობრივად. იცით, რომელი საუკუნის მანუსკრიპტები არსებობს? პირველი საუკუნის მანუსკრიპტები არსებობს. მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე ძველი არის ჯონ რაილანდის სახელობის მანუსკრიპტი, რომელიც ბრიტანეთში ინახება. ივანეს სახარების ფრაგმენტია. ეს არის პირველი საუკუნე? არა, ეს არის მეორე საუკუნის დასაწყისი. აი, 100 რაღაცა წელი შეიძლება ასე ითქვას. ეს ის რას ნიშნავს? ეს ის ხელნაწერი, რომელიც იგდევს ინგლისში, ბრიტანეთში. არის მოციქულის მიერ დაწერილი ორიგინალიდან რაღაც რამდენიმე წლით განსხვავებული, იმიტომ რომ იოანე მოციქულმა იცოცხლა 100 წელზე მეტხანს ცოტა და სიცოცხლის ბოლოს დაწერა თავის სახარება. ყველაზე ბოლო წიგნი, რომელიც დაიწერა ახალაქთმაში, არის იოანეს სახარება. ანუ ფაქტიურად მეორე საუკუნის დასაწყისში შეიძლება დაეწერა მას ეს სახარება. და ამას ეხლა რომელი მეხუთელი კი არ ადასტურებს იქ, რომელსაც არა აქვს ეს ცოდნა, ხო, მეცნიერული. არამედ ეს არის მეცნიერული კვლევის შედეგი, ეს ცნობილია, ეს მანუსკრიპტი დევს იქ, ერთ-ერთი ყველაზე ძველი. თუმცა ამბობენ, ეხლა მე არა ვარ ამ სფეროთი დაინტერესებული, უფრო ძველი მანუსკრიპტებიც არსებობს ევროპის წიგნსაცავებში. ასე რომ გადაწერილი ეს როგორი აბსურდია, იცით? და კიდევ მეორე, сахарება სულ რომ გააქრო ეკლესიიდან. ეკლესიის ზალა сахарებაში კი არ არის. ეკლესიის ზალა არის მადლში, რომელიც ცოცხლად იგრძნობა, როცა ადამიანი ხდება ეკლესიის, როგორც ქრისტეს მისტიური სხეულის ცოცხალი ნაწილი. ყოველი ქრისტიანი, თუ ის მართლა ეკლესიის ნაწილი ხდება, ქრისტეს ხელები, ფეხები და ქრისტეს გაგრძელება. და ტაძარია სული წმინდის. და ამიტომ ძალა ეკლესიისა არის არა сахарება, არამედ ღმერთის მყოფობა ეკლესიაში. ეხლა ვიღაცა ეტყვის, თუ ღმერთი თქვენთან არის, თქო დალოცილებო, ცოტა წესიერად მოიქეცი თქო. ღმერთი არ არის მოძალადე, ქესმით რა შეასაკ? ხო წეღანას გითხარით.
გინდა მიიღებ. არის კომერცი, მაგრამ შენ შეგილი არ მიიღო. თუნდაც იყო მაღალი იერარქის წარმომადგენელი, სასულიერო პირი. აქ იერარქიაში ყოფნა არ არის გარანტი იმისა, რომ შენ ამის მაგალითი იუდა არ არის. იუდა ეხლა ამბა მეტი იერარქია რა გენაა, მოციქულია. და მიიღო? და იუდა ქადაგებდა, მისიონერობდა და სასწაულებსაც ახდენდა, მაგრამ პიროვნულად მიიღო? არ მიიღო. იცით რატო არ მიიღო? ქრისტე ვერ იცნო. ასე რომ შეიძლება ადამიანმა იცხოვროს, ეკლესიაშიც იყოს, სასულიერო პირიც იყოს, მაგრამ ქრისტე ვერ დაინახოს და ვერ იცნოს. ეს არის იმ პიროვნების ტრაგედია. მაგრამ მადლი მაინც არის ეკლესიაში. იმიტომ კიდევ კარგი, რომ ღმერთის ჩვენთან მყოფობა ჩვენს დაცემულ ჩვენს ხშირად უზნეო დაცემულ ბუნებას და უზნეო საქციელზე დამოკიდებული არ არის. კიდევ კარგი არ არის დამოკიდებული. თორე ჩვენ ახამდე ჩვენი გულებიდან და ეკლესიიდან ღმერთს გავდევნით. რატომ ვერაც და ვერც ერთი ქრისტეს მოწაფე მის წინასწარმეტყველებას, მაგალითად იუდას მიერ ქრისტეს გაცემა და პეტრეს მიერ ქრისტეს უარყოფა, მაშინ როცა მას წინასწარ იცოდნენ ამის შესახებ, იუდას გამონაკლისით, რა თქმა უნდა, შეგვილი აქედან გამოვიტანოთ დასკვნა, რომ ქრისტეს ნებას ვერ ავცდებით, თუ წინასწარ განსაზღვრულია ყველას ბედი. ეს არის ერთ-ერთი რთული საკითხი ადამიანის თავისუფლებისა და ღვთის განგებულების წყვილი, რომელიც ანტონომიურ კავშირში ერთმანეთთან, ღვთის განგებულება თითქოს გამორიცხავს ადამიანის თავისუფლებას და ადამიანის თავისუფლება გამორიცხავს ღვთის განგებულებას. და მეორე ანტონომიური წყვილი, ღმერთი, რომელიც არის მარადისობაში და მარადისობა თავად, იმიტომ რომ მისთვის არ არსებობს წარსული აწყო და მომავალი და ადამიანი, რომელიც დროშია განფენილი და მისთვის მომავალი ჯერ არ არსებობს. და მათი ურთიერთობაც ეს ანტონომიური წყვილია, იმიტომ რომ ხვალინდელი დღე ჩემთვის ჯერ საერთოდ არ არსებობს და ღმერთმა უკვე იცის მე ხვალე რას ვიზა, ხო? იმიტომ რომ ღმერთისათვის ხვალე არ არსებობს. ამათი ლოგიკური გადაბმა, ანტონომია რას ნიშნავს? ანტონომიური წყვილი, მათი ლოგიკური გაერთიანება ბმა ვერ ხერხდება, ლოგიკური. მაგრამ ეს ხდება იმიტომ რომ ადამიანი თავის თავში მარადისობასაც ატარებს. გარდა ამისა ეს ხდება იმიტომ რომ ადამიანს არ აქვს გამოცდილება მარადიული მარადისობაში ხედვისა და გახედვისა. და ეს გამოუცდელობა, ეს უცოდინრობა, ვერ დაგება, ვერ დაнахო, იმიტომ რომ არ ვიცით, ეს რა ფენომენია, ჩვენ ეს არ ვიცით. შეუძლებას ხდის აი ამ ანტონომიის ლოგიკურ მოგვარებას. მაგრამ ეს ანტონომია გვარდება ცხოვრების წესით. რომ შენ როდესაც ცხოვრობ, ღმერთის იმედი გაქვს ისე, რომ ყველაფერი მასია დამოკიდებული, მაგრამ შენ როცა მოქმედებ, შენ მოქმედები ისე, რომ თითქოს ყველაფერი შენზეა დამოკიდებული. ამის ესეთი მარტივი მაგალითი ესეთია. მე ვთქვა, აქედან მანქანით მიდივარ შორგზაზე, სადაც ღამია, ცუდი გზა, მოლიპულია და ნუ სახიფათოა. გასული სი როგორც მორწმუნე ადამიანი უფალს თხოვ, რომ ვთქვა, მე ჩემი ოჯახი ერთად მივდო საჭესთან ვზივარ, უფალს უფალობ, შიდობით გვატარე, შენი იმედი მაქვს და მთელი არსებით ვარ გამშვალული, ხოლო უფალობ, ხოლო შენი იმედი მაქვს, რომ მე შიდობით ჩავალი, იმიტომ რომ ცუდი გზა არის და საშიში. ბუნებრივია, მორწმუნე კაცი ასე იქცევა. ბოლომდე ღმერთზე მინდობილი ვჯდები საჭესთან. მაგრამ როდესაც მანქანის მართვას ვიწყებ, მთელი არსებით მობილიზებული ვარ ისე, რომ ყველაფერი ჩემზეა დამოკიდებული. არ ყველაფერი თითქოს ჩემზია, მაგრამ გულით ყველაფერი ღმერთზია. და აი ესე თავსდება ეს ორი რამ ერთმანეთთან. ანუ პრაქტიკულ ცხოვრებაში ის თავსებადია. ნუ გარდა ამისა, ვთქვათ, უფალი რომ ამბობს, იმიტომ კი არ ვიქცევი ასე. არამედ ასე რომ მოვიქცეოდი, ლოგიკური გამოსავალი ამ პრობლემიდან. მე რო ხვალე ესე მოვიქცეოდი, უფალმა იცოდა და ეს მითხრა წინასწარ. ანუ იმიტომ კი არ მოვიქეცე რომ ესე მითხრა. იმიტომ თქვა რომ ესე მოვიქცეოდი. გესმით? რაღაც ესეთი. მაგრამ ეს ლოგიკური ახსნები ბოლომდე აი ამ პრობლემას ვერ გადაჭრის. კიდე არის კითხვა? ბატონო, მე მამალო. ლიტა კითხვა მეხეთ შესახებ. ანუ ჯოჯოხედის? დიახ. ყველა თქვა ეს პრობლემა, ეს არის ფინალში. ანუ ფაქტში მისი დანიშნულება არსიანოს ღვთის დაშვებით მოხდა, ხო, რომ ესეთი ადგილი ან მდგომარეობა არსებობს. და ანუ რა დანიშნულება აკარნა არსიანოს? იმიტომ რომ თქვათ, ადამიანმა 100 წლის განმავლობაში თქვათ იცხოვრა ძალიან ცუდად, ძალიან ცუდი ცხოვრებით ცხოვრა და ნუ მას განესაზღვრა ადგილი ან მდგომარეობა, როგორიც არის ჯოჯოხეთი.
Tu ești să te gândești la smerti araris mașii, tu ca tata mea ni romusă smerti am scolul vașii arundota. Cam de sus e petinia ritme, ba nu, mi-stu ce joheti s-a mutrie, se cam o des. An teli ce-mi scolul, da, am pizza romei, am smerti arunda. Dar mi-e tu ca ce joheti s-a putut să-l șobi, tu vei vitor, smerti arma cuce, somero s-a mutrie și masta e ta dar de tot. Mi-e tu rada mi-e ta vergam să-l pe tu arma mars. Da, nu, ca ce joheti, da, smerti araris. Magram, i că petinia ritme, vei cam o des, nu. Ha, ce joc este sau bari mai de mai tare, mai parscum. Pirul David scoate mitrom ca să asigure lui, me vixeudit sudat. Bolo, este verz virz mona. Ha, cât tare mă gîndesc, da, men, nu verz mona, da, ha. Tera, este că men tot îl scorbe unom tânjo. Și nu palo, ha. Dar mă gîndesc, ha, mama romel sâț. Probabil și agonă, și el o asa e cât, asa mă e cât, asa, asa, nu era pe nivel gava gemine, era gava gemine. Gavi meto, hover gavi mete, și el. Dar hover tricato gavi mete. Sac mai mai și eu, rota Giorgio Hedze, am guari cu tricit sau broda, am guari cu tricit bisme, ba Giorgio Hedze, Giorgio Hedze, am și întreba și Kagebulia, rogorț islamuri Giorgio Hedze, rați islam și eu. Te sa am o trece să vă amisem. Anu Gjojoheti gagebulia rogorc iseti adgili sadac iknebi ubeduri da mis sapirispirot 64 ari iseti adgili sadac ibednierem. Anu gaxsot 64-s bagebi kho 64-s bagebi tavisi qela siamounebebit islamshi. Da ro gardaitsulebi ekhla ik karebshi dganan da shen arasrulebdi gmertisnebebs da amiton tsadi ikit. Da tu asrulebdi tsadi ak. Dar mă gândesc că mi-aș fi barom. Tu adamiani, verzi horob, dai se rogor sa ciroa. Hoșele ba apatie. Apatie, da. Dar tu apatie. Rogor mă muahel, că si bahși bednirat hopna, si cat. Ii cat în arabi sa armu calaps, ca mi-aș fi amisa șole barekne. Anu, atkma unda tu esesia, mașin hmerti, si hvarulia, es tezisi sa htis metolo, ca uge bariada, și gulia warmut kidevac. Mă sacme mașii arom, Giorgio Hedze araris, este martiva ta sacme. Cristianoba, Zalian sau Naglebat sau Brops, Giorgio Hedze, igive catolicism, mi se gangan schoabebit, ai magalit martiva didoble, stau și Dante arabaut. Arts boschi arabaut. Imitorom, martiva didoble, oltis de rideba, Giorgio Hedze sau Brops, dar imaze meți princip și arambops, ca și fiati gamul Naglebat se bizgarda. Romelic sahtuis metolo rangshi aqvanili arari, rasats tvat tsmina tselishu kitkhulobt. Art 60-ze ar saubrobs mainda mains. Dame gansazghulat. Qual 60-ze qualaze aghmatebuli gageba 60-sa makpepa Pavle Mocikultan. Ufaltan, ufali ambobs ese rom, vinc ese igi tskholdeba, chemi sitqobit ambob, nu is gardaitsvleba sikvtilisagan sitsotskhleshi. Sva adglas ambobs rom is vinc tskhondeba mas ekneba sitsotskhle. Da ikve ganmartavs upro meti kide vidre sitsotskhlea. Anu citva sitsotskhle veritavs im eritavs im realobas. Garda amisa ufali ambobs sodas me var minda ro tken tsik iqot da sadari ufali amagda da dajda marjonit ghmrtisa da mamis da qola tsqinda samebaze mianishnebs. Ambobs rom ese igi rogorc mamas meuneba rogorc chven vart erti ise minda ro chemi moçapebi ertni iqnen da me viqo matchi da is chvenshi. Anu miguanishnebs rom chveni maradiuli samqopeli ari ghmrtis. Ghmerti kho ertia, magram shida tskhovrebashi kho ghmerti samia. Uprosto sami pirovneba, kho da ghmerti ertia. Anu chven chagvakheda tavis shida tskhovrebashi da mas unda ro chven shida tskhov ghmerti shida tskhovrebashi viqot da vitskhovrot. Es utsnauri ramia. Pavle Mocikuli ambobs, romasats ghmertma anakha es 64 ro iseti rame ganumzada ghmertpa tavis moqvares arts tvalsukhilavs, arts khursmenia da arts gulsar shekhebia. Anu ver gamotkvaws, gamoutkmeli sitqvani vikhle da ver vambob. Pavle Mocikuli ambobs, gamoutkmelia esa. Anu 64 aris tsotskhal ghmertan pironuli ertobashi qopna maradisobashi. Radgan es asea. Amitom adamiani romelis amis damtevneli arari, ver gazlebs ghmertan.
გესმით? ეს არის პიროვნული ურთიერთობა ცოცხალ ღმერთთან და ეს მხოლოდ მაშინ არის შესაძლებელი, თუ შენ დგახარ ღვთის მსგავსების გზაზე, რისთვისაც შეიქმნა. ხატა და მსგავსად ადამიანი შეიქმნა, ხატება ეგრევე აქვს მოცემული მსგავსება პოტენციაში. Tu ადამიანი ღვთის მსგავსი ვერ ხდება, ღმერთთან ურთიერთობას ვერ ახერხებს, შეუძლებელია, მასთან იტანჯება. Ისე როგორც ადამი იტანჯებოდა სამოთხეში. Rato იტანჯებოდა? Სამოთხეში არ ღმერთთან ყოფობა, ღმერთთან იტანჯებოდა. Ამიტომ მისთვის უმჯობესი იყო, რომ ამ სამყაროში გადმოსულიყო როგორც არ. Აქედან გამომდინარე, რა არის ჯოჯოხეთი? ჯოჯოხეთი არის ადამიანის თავისუფლების რეალიზაცია და ღმერთის სიყვარულის გამოვლენა იმ გაგებით, რომ ღმერთი ძალას არ გატანს. აი ეს არის. ეხლა ჯოჯოხეთს ახლავს თუ არა ტანჯვა? იონა კროპერი ამბობს, რომ ტანჯვა ახლავს. მაგრამ როგორია ეს ტანჯვა? იქ ლაპარაკობენ სიმბოლურია თუ არა, იცით? Დღეს თანამედროვე საზოგადოებას უყურს აი ამ სიმბოლოზე საუბარი, რომ აი სიმბოლურია ტანჯვა, კაცო, რეალურად ის არ არის. ჩვენ ეს არ ვიცით. არავინ არ თქواس, რომ ეს იცის რა არის. მაგრამ არის იონე ხროპირის სიტყვები ძალიან საინტერესო. ტანჯვა როგორ არ არის იონე ხროპირი ამბობს, მაგრამ რა უნდა იყოს იმაზე დიდი სატანჯველი, რომ ღმერთზე უარი თქვა და ვერასოდეს იხილა. და ამის საილუსტრაციოდ მე ესეთ რამეს მოგიყვანთ, ესეთი ღვთისმოდელი, ერთ-ერთი ღვთისმოდელი ესეთ რამეს ამბობს, რომ აი წარმოდგინეთ, შემოვიდი აუდიტორიაში და დაგიდიგეთ ფურცლები და გითხარით, რომ აი თქვენ ფურცელი პასტა მე გავალ და ეს ფურცელი გამივსეთ თქვენი ყველაზე ძვირფასი სურვილებით, რომელიც გინდათ, რომ მარადისობაში გადაყვეთ. აი ხო გინდა მარადული სიცოცხლე? მინდა. აი წარმოედგინეთ, რომ შერასას ახლა აქ დამიწერ ყველაფერი, შენ მარადულად იცოცხლებ, ან გადაყვება მარადისობაში და ყველაფერი რაც აქ გიწერია, შენ გექნება. ხო კარგია? კარგია. ოღონდ ერთი პირობით. რა პირობით ადამიანები იკითხავენ? უარი თქვით ღმერთის ხილვაზე და ღმერთზე. ანუ შენ გეცოდინება, რომ არის ღმერთი, მაგრამ შენ მასთან არ ახ. და ეს ღვთისმეტყველი ამბობს ესე და მე ჩემი თავიდან გიდასტურებთ, რომ ეს განცდა მაქვს. არ არსებობს ადამიანმა ეს ღრმად გაიაზროს და გული არ შეუძრწუნდეს. რა უნდა ჩამოწერო მე აქ ისეთი, რომელიც სიცოცხლის და სიყვარულის და ბედნიერების წყაროს შემიცვლის? რა უნდა დავწერო აქ ის? ამიტომ უკვე აი ამ თუ ამაზე დავთანხმდები და აი ამ სიკეთებს ჩამოვწერ, აი აქ დაიწყება ჩემი ჯოჯოხეთი რეალურად ესე. ეხლა ის კითხვა პოლემიკური რაღაც ესეთი პოლემიკური არა, უფრო ესეთი სოფისტური კითხვა. არა, პრინციპში რატო სოფისტური? რატომაც არა, შესაძლებელია ეს კითხვა დაისვას, რომ მაშინ გამოდის, რომ მე თუ ღმერთი არ მინდა აქ და იქაც არ მეყოლება, ესე ბედნიერი ვიქნები. ეს ცოტა საკამათოა და რატო? იმიტომ რომ მართალია მე ღმერთი არ მინდა აქ, მაგრამ სამაგროდ ნახეთ რა მაქვს მე. გრილი წყალი, ლამაზი ბუნება, ადამიანის სიყვარული, მასთან ურთიერთობა, გემრიელი საჭმელი. უჰ, კარგად ჩასუნთქვა, სიამოვნებებით ახსავსია ჩემი ცხოვრება. მაგრამ ეს ყველაფერი ხო ღმერთის ძღვენია? რატო ფიქრობ, რატო ვარ დარწმუნებული, რომ ღმერთის უარყოფით ეს ძღვენი არ წამერთმევა? ქრისტიანობა ამბობს, რომ არის ჯოჯოხეთური მდგომარეობები ადამიანისა. მათ შორის ერთ-ერთი მდგომარეობა ჯოჯოხეთური არის, როცა ადამიანი საშინლად შეპყრობილია მრისხანებით. და ესე იგი გამძნარებული, გაწითლებული, იგინება, იფურთხება, დახოცავს ყველაფერს. ვერან ვიტყვის, ხო ხა ის ბედნიერია. ან ადამიანი, როდესაც საშინელ დეპრესიას განიცდის, არაფერი არ ახარებს, ფული შეიძლება ქონდეს ყველაფერი და მიდის თვითკვლელობამდე. ან ადამიანი, რომელსაც ესე იგი მოწყენილობის საშინელი მტანჯველი განცდა აქვს და აღარ იცის რა ქნას, რა, აი ვერაფერში ვეღარ, ხო ყوارს ესენი არიან, ეს მდგომარეობები არის ჯოჯოხეთური მდგომარეობები. ყველაფერი შეიძლება კონდეს ადამიანს. ამდენი შემთხვევა არდე მილიონერს მოუკლავს თავი და შემდეგ. ჯამთელ მილიონერს მოუკლავს. ყველაფერი აქვს, რაზეც ჩვენ ვოცნებობთ, მაგრამ მოწყენილობისაგან თავს იკლავს, დეპრესიისაგან თავს იკლავს. არაფერი არ შველის, ნერვოზი აქვს საშინელი. ნახეთ რა უცნაურია. საქმე იმაშია, რომ აი ეს ყველაფერი ადამიანს არ აკმაყოფილებს. ამაში, ამიტომ ჯოჯოხეთის რეალობა ადამიანური ბუნებიდან და ადამიანური თავისუფლებიდან გამომდინარეა და ვერ გავაუქმებთ ჯოჯოხეთს. ჯოჯოხეთს რომ უარი თქვა, მაშინ უნდა თქვა უარი ადამიანის თავისუფლებაზე. მაშინ ყველაფერს აზრი ეკარგება. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ვიღაცები აუცილებლა ჯოჯოხეთში იქნებიან, აუცილებლა სამოთხეში, უფრო სწორედ, ყველა სამოთხეში ვერ იქნება და სამოთხეში მეგულისხმობ ღმერთთან ყოფობას.
ეს რას ნიშნავს მე არ ვიცი. მაგრამ ერთი რამე ვიცი, რომ თუ ადამიანს არ უნდა ღმერთი, ის ღმერთთან არ იქნება. მაგრამ სანაცვლოდ რომ ის ბედნიერი იქნება, ამას როგორ ავთქვა? აი მაგალითად, არსებობენ ადამიანთა კატეგორია, შეიძლება ახაც იყოს ესეთი და ნუ განკითხვით არ ვამბობ, მაგრამ მე ვამბობ ჩემს განწყობას, მithumates არავის არ ვასახელებ. რომელსაც შეუძლია დილნას აღამომდეს ადარბაზოსთან იჯდეს, ლუდის ვას და დომინო ითამაშოს. ხო არსებობენ? არა? არგი ნახავთ, აი ჩემ ბავშვობაში ბევრი იყო ესეთ, ეხლა აღარ არის, ა? ან კარტი, ან არდი ითამაშოს და ასე შემდეგ. აი, რომ მომისაჯო, ხო? 24 საათი იქ უნდა რომ მე შეიძლება ერთი დღე ჰა, ორი გავძლო და აუცილებლად მოუკვდები. აუცილებლად მოუკვდები, ფიზიკურად ვერ გავძლებ ამას. ის რა ჩემთვის ის რას მისთვის ახლა სასიხარულა, ჩემთვის სრული ჯოჯოხეთია ახლა. რა მე ვფიქრობი ჯოჯოხეთშია ეს ადამიანი ამას უაკეთებს. რა ვიცი, აი ესე. ღმერთი შეგვეციოს და კიდე არის კაცო. დაიღალენ ბავშვები. კაი, ბოლო კითხვა იყოს. მამა, მიტევებისა და პატიების უნარი ხომ ერთ-ერთი დიდი ნიჭია. მაქვს ისეთი მომენტი, როდესაც ჩემთვის ძალიან საყვარელმა ადამიანმა ესეთი რაღაც გააკეთა, რასაც ვერ პატიობ. გთხოვთ, მირჩიოთ რამე, არადა ჩემთვის ძალიან ძვირფასი და საყვარელი ადამიანია და არ მინდა მასთან ურთიერთობის გაწყვეტა, ნდობის შესუსტებით მიუხედავად. ერთ სიტყვიანი პასუხი გინდა? ხო, ხდებით რა პასუხია. ა პა ტი ჰე და მორჩა. აპატია ქრისტეს სიყვარულისათვის. და ღმერთი გაპატიებს შენ უამრავ შეცდომას, რასაც შენ ჩადიხარ. თუ ის კიდევ დააშავებს, კიდე აპატია. თუ კიდე დააშავებს, უფრო სასურველია რომ მან იცოდეს, რომ შენ გწყინს ის, რაც მან გაიგეთა. და ისე აპატია. თუ არ ეცოდინება, რომ გწყინს და თუ სამსახურს გაუწევ. უფალესე გვასწავლის, რომ დღეში 7-ჯერ 70-ჯერ გაწყენინოსო. 7-ჯერ 70-ჯერ აპატია. ოღონ პირობა არის, რომ ეს ადამიანი ნანობს. თუ არ ნანობს, მაინც უნდა აპატია, ოღონ ურთიერთობა ვერ გექნება. და თუ ნანობს, კიდე, ხო? მაშინ ურთიერთობას გექნება. აი ესეა რა. ჩვენ ამითას ქრისტეს ვემსგავსებ. რა არის? აბა თეორიული ალბათობა მაინც თუ არსებობს იმისა, რომ ადამიანმა თუნდაც ერთი წელი განმოს ისე, რომ ცოდვა არ ჩაიდინოს საერთოდ. უცოდველმა ის განმოს. მე ესეთი ექსპერიმენტები, ესეთი ექსპერიმენტი შემიძლია შემოგთავაზოთ. აირჩიეთ რომელიმე დღე. ორშაბათი მძიმე დღეა, ვამბობენ. რომელიმე დღე აირჩიეთ დილის გაღვიძებისთანავე, ნუ იმედია რომ ცოტა ადრე გაიღვიძებთ. ხო და თუ ერთ დღეს გაატარებ ისე რომ ცოდვას არ ჩაიდენთ, მე მოვალ და გიკმევთ როგორც მინდანს. ერთ დღეს ვერ გასტანს ადამიანი. აღონ აქ არის ერთი ნიუანსი. შეიძლება ადამიანმა ვერ დაინახოს თავის თავში ცოდვა. ეს ცალკე პრობლემაა კიდე. ხო, ეგ ცალკე პრობლემაა. ა ზოგი ადამიანი ამას ვერ ხედავს. ხო, მაგრამ ისე ერთ დღესაც ვერ გაძლებს ადამიანს. რატომ? ქრისტე გახსოვთ რას ამბობს? როცა გთავაზობს, რომ გამომყევით, ჩემი მოწაფე გახდი და ჩვენ ამ პირობას ნათლობისას ვდებთ, რომ შეუდგებით ქრისტეს. ქრისტეს ეს პირობას გეუბნება. უკვე თუ გინდეს შემოდგომათ ჩემ და ანუ თუ გინდა რომ მე გამომყვე და შენი ნათლობის აღთქმა შეასრულო. ნახეთ რას გეუბნება? იმას კი არ ამბობს, რომ უარყავ ცოდვები. შენი ჯვარი, ანუ შენი ცხოვრება აიღე და მე გამომყე. ქრისტე გეუბნება სხვა რაღაცას. უარყავ თავი შენი. აღიღენ ჯვარი შენი და მე გამომყე. ანუ ადამიანის დაცემული ბუნება, ანუ ღმერთს დაცილებული და ცოდვა იმდენად არის შეზდილი ერთმანეთში, რომ ცოდვა რამე განყენებული კი არ არის შენგან, არამედ შენი ბუნების ნაწილი, შენ ხარ ცოდვა. აი მაგალითად ახსარებაზე მოდის და ადამიანი მეუბნება, რომ ვიამპარტავნე. არ არის ეგ სწორი. უნდა თქვა მე ვარ ამპარტავანი. ეგოისტურად მოვიქეცი. შეიძლება, მაგრამ შენ უნდა თქვა, რომ შენ ხარ ეგოისტი. შენ ხარ ეს. და ამიტომ უფალი ამბობს, რომ ვინც მეორედ არ დაიბადება. მეორე დაბადებაში გულისხმობ ესე იგი ისეთი უნდა გახდე, რომ რო გადახედო შენ წარსულს, ვა, ეს მე ვიყავი. სხვა ადამიანი. ადამიანი
ada creștinismul gazelos sășioale bază, aramar to moțodeba, aramet zălas gazelos, fizicul realul zălas gazelos, rom, dar aici coșeli metamorfoză, dar ertchelas găhte ise, tiro dagina xaven, tco andro me min daro vico creștin, irato, imutero aina che rogoria es, mătșmin negativ, mertișe gătii.